მოგესალმებით, ძვირფასო ტელემაყურებლებო. ეთერშია ტელეკომპანია სეზონი დღის შემაჯამებელი გადაცემით და როგორც გუშინ მინდა დავიწყო ეს ჩვენი გადაცემა, სანამ პოლიტიკურ თემებზე გადავიდოდე. იმ გამართული ტურნირზე საუბრით, რომელიც გიორგი კანდელაკის მიერ იქნა ორგანიზებული, წინასწარ დაგეგმილი, ბატონი გიორგი ვერ დაესწრო, კარგად მოგიხსენებალ გასაგებ მიზეზთა გამო, მაგრამ მთლიანად მისი ფედერაციის მიერ მოხდა პროფესიული კრივის კავშირის მიერ მოხდა ამ ყველაფრის ორგანიზება. 26 სექტემბერს თბილისში გაიმართა ეს ღონისძიება, რომელიც პროფესიული კრივის კავშირის მიერ მისი პრეზიდენტის გიორგი კანდელაკის მიერ მოხდა, განხორციელდა. აქ ჩართული იყო, მხარდაჭერილი იყო სპორტის სამინისტროსა და თბილისის მერიის მიერ. კრივის ფედერაციამ ეს ტურნირი ჩაატარა, ძალიან ლამაზი საღამო გამოვიდა. ჩამოსული იყო ძალიან ბევრი საერთაშორისო დონის მოკრივე და აი ამ გათამაშება 12 რაუნდიანი ბრძოლები იყო მსოფლიო ჩემპიონატის ტიტულისათვის. საქართველოს ჩემპიონი ლევან იანქოლაშვილი გახდა, რომელიც მას დაძაბულ ბრძოლაში აკაკი კაკრიაშვილი დაამარცხა და მას გამარჯვებულს ქამარი გადასცა პროფესიული კრივის კავშირის დამფუძნებელმა თარაშ კანდელაკმა 72 კილოგრამის კატეგორიაში მსოფლიო ჩემპიონის ქამრის მოსაპოვებლად რინგზე ქართველმა სპორტსმენმა გივი თოდუამ ტაილანდელი მოწინააღმდეგე დაამარცხა და ღონისძიებას ესწრებოდნენ თბილისის მერი და ლეგენდარული ბრიტანელი მოკრივე ლენოქს ლუიქსი. ლენოქს ლუიქსს წარდგენა არ სჭირდება, მეგობრებო. ეს არის სოფლიოში ყველაზე სახელგანთქმული მოკრივე და მან სწორედ გიორგი კანდელაკის მოწვევით ჩამოვიდა და დაესწრო ამ ყველაფერს. ასევე 28 სექტემბერს კახეთში წნორში გაიმართა საქართველოს ჩემპიონატის ფინალური შეხვედრა, სადაც ჩემპიონის ქამარი მოიპოვა გელა თეგაშვილმა და ეს ყველაფერი, ეს ტურნირები ჯანსაღი ცხოვრების პოპულარიზაციის ერთ-ერთი გარკვეული წამახალისებელი ფორმაა და მე ვფიქრობ, რომ ეს ყველაფერი გაგრძელდება და მე მადლობას ვუხდი ბატონ გიორგი კანდელაკს, რომ აი ესეთ ტურნირებს ორგანიზებას უწევს და იმედი მაქვს, რომ ის მალე დაუბრუნდება აღნიშნულ თავის საყვარელ საქმიანობას, ვინაიდან მის გარეშე შეუძლებელია რომ პროფესიულმა კრივის კავშირმა იფუნქციონიროს ისე როგორც ფუნქციონირებდა და კვლავაც იქნება ის ქართველი მოკრივეების ერთ-ერთი გარკვეულწილად შემქმნელი, რომლებიც ოლიმპიადაზე, მსოფლიო ჩემპიონატზე წარმატებებს მიაღწევენ. გიორგი კანდელაკი არის ნამდვილი გენერატორი, ნამდვილი რეალურად სულის ჩამდგმელი ქართული კრივის აღორძინებისა და ამიტომაც ჩვენ გვინდა რომ ეს ტრადიციები კრივისა და ეს შეჯიბრებები კვლავაც გაგრძელდეს, რომელიც ესოდენ შეიყვარა ქართველმა ხალხმა. მინდა გადავხადო პროფესიონალ კრივის კავშირს, რომ მომეცა შესაძლებლობა ყველას აქ დამწეს საზოგადოებას, რომ ესეთი მაგარი გვერდჩიდგომა ვიგზენი, ისმოდა შესახილები გულშემატკივრების სოლიდარობა მინდა გამოუცხადო ჩვენ გიორგი კანდელაკს, მაგარ ადამიანს, მახსოვს მე მაგის გვერდჩიდგომა და რა ვიცი, მალე ჩვენ გვერდში ყოფილიყოს და ოჯახში დაბრუნებული იყოს და რა ვიცი, აგერ ვარ თქვენ გვერდში ვართ და მადლობების მეტი რამე თქვით, რომ ესენი მიდგახართ გვერდში და მაძლევთ შესაძლებლობას, რომ ვიჭხუბო და ვაკეთო ჩემი საქმე. მეც არაფერს აი რა ლამაზი რაღაცაა, აი. გაიხარეთ. მე ორ რაუნდში მოახერხე დასრულება ბრძოლისა. ბედნიერი ვარ, რომ მეოთხე მოგება მივიწერე ჩემს რეიტინგში. ჩემს გეგმებზე უმეტესად ჩემი პრომოუთერები ფიქრობენ, თუმცა არავი, ჩემი აზრით უფრო დაბალწონაში ჩემთვის უმჯობესი იქნება. ძალიან ბედნიერი ვარ, ეს არის ჩემ ცხოვრებაში და ჩემ კარიერაში ერთ-ერთი ყველაზე უბედნიერესი დღე. მთელი ბავშვობა რისთვისაც შრომობდი და ვარჯიშობდი, აგერ ჩემს წინ არის. რაც შეეხება მომავალ გეგმებს, იქნება ის, რომ სხვადასხვა ვერსიის სოფლიო ჩემპიონის ქამრების მოვიპოვოთ. ივენთი ძალიან მაგარი იყო, ძალიან კარგი გარემო იყო
იყო, მინდა მადლობა უთხრა ჩემ ტრენერს ფიზა ჩემს გაგაცოდვას და ჩემ დარბაზ Boxing Times, სადაც ნამდვილად ჩემპიონები ვარჯიშობენ. მინდა ერთ-ერთი უდიდესი მადლობა გადავხადო გიორგი კანდელაკს, პროფესიონალური კრების პრეზიდენტს, რომელმაც შანსი მომცა მენდო და ამ კამარზე ვიჩხუბე, როგორც ასე და ძალიან დიდი მადლობა გადავხადო მას და ჭირდება ის ადამიანი გვერდში, რომ კიდე სხვა სპორტსმენებმა და მომავალ მოთაობამ კიდე სხვადასხვა დიდი შედეგები დადουν. ამ ბრძოლას მიუძღვნი ჩვენ სოფლიოს ლეგენდას ვარიანელ მოკრივეს პროფესიონალ კრების ფედერაციის პრეზიდენტ გიორგი კანდელაკს და მე ეს ბრძოლა მის სიყვარულში გავაკეთე, მის სიყვარულში ვიჩხუბე. გივისახი ჩვენ მომავალში დაწუნებული ვარ, რომ დიდი პროფესიონალური მოკრივე გველის, რომელიც არაერთხელ ახარებს ჩვენ ქვეყანას. მინდა თითოეულ ორგანიზატორს მადლობა გადაუხადო ასეთი ლამაზი საღამოსთვის. რაც შეეხება პოლიტიკურ პროცესებს, მეგობრებო, კლავაც ჩვენ გუშინ ვსაუბრობდით თემებზე, რომელიც ეხება შიდა პოლიტიკას, ასევე საერთაშორისო პოლიტიკას და უნდა აღინიშნოს, რომ ჩვენ დიდი გამოწვევების წინაშე ვდგავართ და მე ვფიქრობ, რომ დიდი გამოცდა ელის ჩვენს ქვეყანას. ანუ გეგმა არის გაწერილი ასე, თუ ეხა 4 ოქტომბერს, რომელზეც დიდი იმედებს ამყარებენ, ვერ მიაღწიეს იმას, რომ ხელისუფლება ჩამოშალეს, შემდგომში უკვე ამოქმედება გეგმა B. ეს გეგმა B ითვალისწინებს იმას, რომ უვიზო მიმოსვლა, რომელიც ნოემბრისთვის არის ჩანიშნული ეს ევროპარლამენტში ეს განხილვა, შეუჩერდება საქართველოს. ეხა ბევრი საუბრობს, რომ მხოლოდ ეს იქნება იმაზე, რა ქვია, რეალურად თანამდებობის პირებზე და ხელისუფლებაზე, მაგრამ დიდი ალბათობით ეს იქნება ნამდვილად საქართველოს მოსახლეობაზე. მე ამის ეჭვი გამაჩნია. შეიძლება არც მოხდეს, მაგრამ რატომღაც გონია, რომ აი ბოლო გასროლასაც გაისვრიან, იმიტომ რომ იქნება და ეს ახლა სხვათა შორის ამან შეიძლება მართლა გამოიყვანოს ხალხი, იმიტომ რომ ბევრი სარგებლობს ამ უვიზო მიმოსვლით და რაღაც დოზით ეს იმუშავებს მასებზე. ამიტომ ხელისუფლებამ რაღაც ალტერნატიული გზების მოძებნა უნდა დაიწყოს, რომ ჩვენ უნდა გქონდეს რაღაც დაცვა ჩვენი მოსახლეობისა. თუ ვიღაცა სარგებლობს ამ უვიზო მიმოსვლით, ჩვენ უნდა გაუხსნათ ჩვენ მოსახლეობას უკვე სხვა ქვეყნებისკენ სავაჭრო, ეკონომიკური, ტურისტული მოგზაურობების და საქმიანობისკენ გზები, იმიტომ რომ უნდა ჩანაცვლდეს ეს ყველაფერი. იმიტომ რომ ევროპა არ არის მთელი მსოფლიო. ევროპა არ არის ყველაფერი ამ ქვეყანაზე. ევროპა თვითონ ჭაობში არის და ხედავთ, რომ როგორი კრიმინალური სიტუაციაა დღეს მთელს აი ამ ევროპის ქალაქებში. ხა თვალიდან არ ამომდის იმ უკრაინელი გოგოს სახე, აი თითქოს აი ყოველთვის თან დამძდევს, რომელიც ავიდა ავტობუსში, დაჯდა, უნდა ემგზავრა და ყელი გამოჭრა ვიღაცა ნაძირალა იმიგრანტმა. და წარმოგიდგენიათ ხალხო, ეხა აი თქვენი თავი წარმოიდგინეთ, თითეული ქართველი ხო შეიძლება აღმოჩენილიყო ამ სიტუაციაზე. და ესეთი შემთხვევები, ეს არის მასობრივად. გაუპატიურებები, ხულიგნობა, ძარცვა და მაინტერესებს ახლა ჩვენ ახლა აი ესეთი ევროპა გვინდა? იმ სამწუხაროდ რაღაცა ფერად იმაში უყურეთ ჩვენ სათვალეებით ამ ყველაფერს და ესე არ არის თლად რომ თქვა. ევროპა ნელ-ნელა შევა კრიზისში. ის სიამაყე გერმანული ავტოსაწარმოები, რომლებიც მოქმედებდა, ავტოგიგანტები, ნელ-ნელა სულ ზღაფავენ. ევროპა კარგავს ინდუსტრიას, მეგობრებო, ინდუსტრიული აღარ იქნება ევროპა მალე, იმიტომ რომ გაზი მარტო იმისთვის კი არ გამოიყენება, კაცო, გაცფეს ადამიანი. გაზი გამოიყენება იმისთვის, რომ საწარმოებმა იმუშაო და აღარ არის რენტაბელური უკვე იმ გაზის მოხმარება, იმიტომ რომ უკვე ვეღარა მოგება აღარ არის. და ამიტომ ეს ოპელი, Volkswagen, Mercedes-ი შეიძლება ძალიან მალე გერმანიიდან გავიდეს და ვიხილოთ ამერიკის შეერთებულ შტატებში ჩვენ მაგალითად. ან შეიძლება საერთოდ გაკოტრდნენ და დაიხუროს. იმიტომ რომ ვეღარ აუდის ევროპა უკვე აი ამ კრიზისში მყოფი ევროპა აი ამას რომ თავისი ინდუსტრია შექმნას და ამ დროს ჩვენ ხედავთ რომ ჩინური ავტო იმპორტი ძალიან ისე აღმავლობის გზაზეა ჩინეთი იკრებს რეალურად ძალიან მალე გახდება ალბათ ერთ-ერთი ლიდერი ეხა ყველა სიფრთხილით ეკიდება ამ ჩინურ მანქანებს მაგრამ მე მგონია რომ მალე ისინი მონოპოლისტები გახდებიან, იმიტომ რომ შეხედავ ახლა და დიზაინით არაფრით არ ჩამოა. ახლა მე არ მინდა რეკლამა გავუწიო ამ ჩინურ მანქანებს, მაგრამ ძალიან მალე შეიძლება ჩინურმა ამ ავტოგიგანტებმა ჩაყლაპოს ეს ევროპული და ამერიკული საწარმოები. ხა იაპონიურს ნამდვილად შეიძლება ეს ხელისაღებით ვერ მოიცილონ, იმიტომ იაპონია მაინც თავის სიმაღლეზეა, მაგრამ კონკურენციაში იქნებიან. და ამიტომ ჩვენც
რაღაცნაირად უნდა ბაზრის დივერსიფიკაცია უნდა მოვახდინოთ. ეხლა რუსეთში მაგალითად რომ დაადეს ეს სანქციები და მაგალითად რაღაცა პრობლემები შექმნეს, უკვე ძალიან ბევრი ადამიანი აი ჩინურ მანქანებზე გადავიდა. ეხლა იმ დღეს რო ვიყავი, აი ჩასული ვიყავი რუსეთში და ერთმა მეგობარმა მითხრა რომ ეხლა თქვენ შენო ტანკით უნდა წახვიდეო იმაშიო როსტოვშიო. მე რა ტანკით უნდა წავიდე, რაღაც საომარი მოქმედებები დაიწყო თუ რა ხდება. ანუ ჩინელებმა გამოუშვეს მანქანა, აი და დაარქვეს სახელად ტანკი. ეს არის პრადოს ტიპის მანქანა. აი არაფრით არ ჩამოუვარდება, აი და ეხლა მიდან როსტოვამდე 11 საათი გზა არის და რომ გზავრობდი, აი ესეთ უფრო კომფორტული იყო პრადოზე ეს ტანკი. იგივე ტიპის მანქანა არის, უფრო უკეთესიც კიდე რა. რბილა დადის ყველაფერი შიგნით ძალიან ისეთი კომფორტული ყველაფერი და ანუ რა მინდა ვთქვა უკვე ნელ-ნელა უკვე მწარეთ იკმენს თითზე და ძალიან მწარეთ წაადგება ევროპას ეს დასანქცირება რუსეთის იმიტომ რომ დაკარგეს უდიდესი ბაზარი დაკარგეს შემოსავალი და რისთვის რომ აი ამ წაგებულ ომში იყვნენ და ვერასდროს ვერ გამოვლენ. რუსეთი ყიდულობდა ძალიან ბევრ ავტომობილს ევროპიდან, ეხლაც რაღაცა გზებით კი შედის, მაგრამ ისეთი მაინც ისეთი მასშტაბებში არ არის ეს ყველაფერი, იმიტომ რომ ამ მანქანების ნაწილების შეტანა მერეც ვირიჟდება და ამიტომ გადავიდნენ ჩინურ მანქანებზე. და ნელ-ნელა გადადიან. და ეხლა რუსეთი უდიდესი ბაზარი არის. და შემდგომში უკვე რუსეთის მსგავსად სხვების გადავდნენ. ეხლა ჩვენ დღეს გადაცემაში გვეყოლება სტუმარი, რომელიც სხვათაშორის ჩინეთში აპირებს რაღაც კონფერენციაზე გამგზავრებას, სოლიდარობა მშვიდობისათვის გენერალური მდივანი ბატონი თემურ ფიფია, რომელიც აპირებს რომ გაემგზავროს. ბატონო თემურ. ყველა საიდუმლოება კი არ უნდა ვთქვით. რა ვიცი, მართლა ეს ექსკლუზივია. ბატონო ნიკოლოზ, თქვენ ღირსი ხართ მაგის რომ ტელემაყურებელს პირველმა შეატყობინეთ. ბატონო და იფსახურეთ ჩვენ. გამარჯობათ. მოგესალმებით ბატონო ნიკოლოზ, მადლობა მოწვევისთვის. კი ბატონო, აი რა სიტყვი თქვენ აი ამ გარკვეულ ცვლილებებზე მსოფლიო გეოპოლიტიკას გუშინ სხვათა შორის იყო ჩინეთის დამოუკიდებლობის დღე, ჩვენი პრემიერიც ბრძანდებოდა, დიპლომატებიც იყვნენ და ჩინეთთან ჩვენ პრინციპში ძალიან უნდა გავაღრმავოთ ურთიერთობები და მე ვფიქრობ რომ რაღაცა ჩინეთი უნდა იყოს რაღაც ახალი სიცოცხლის მიმცემი ჩვენი ქვეყნისა. აჩვენებს ეკონომიკისთვის. კი ბატონო. ჩინეთი ჩაენაცვლა შეერთებულ შტატებს, უფრო მეტიც ჩინეთი ასრულებს დაახლოებით იმ როლს, რასაც ასრულებდა საბჭოთა კავშირი თავის დროს. აი ამ დიდი ეპოქალური დაპირისპირების პირობებში, როცა იყო მსოფლიო ორ დიდ ბანაკად დაყოფილი, ერთი კაპიტალისტური ბანაკი, ეს ტერმინოლოგია ახსოვს ჩემი ხნის ხალხს და უფროსებს, რომელსაც ხელმძღვანელობდა შეერთებული შტატები. და მეორე ბანაკი სოციალისტური ბანაკი, რომელსაც ხელმძღვანელობდა საბჭოთა კავშირი. მაშინ სხვადასხვა ჩინეთი სადღაც შუაში იყო გაჩხერილი. ეს უფრო იქ იყო და ამერიკის პარტნიორი უფრო იყო ვიდრე საბჭოთა კავშირის პარტნიორი. ეს უკვე მოხდა სტალინის შემდეგ, მოხდა ხრუშოვის მმართველობის პირობებში, ეს ძალკე ისტორია, ძალიან საინტერესო ისტორია ესა. დღეს ჩინეთის ეკონომიკა უსწრებს შეერთებულ შტატების ეკონომიკას. განვითარების ტემპებით მით უმეტეს. საერთო შედარება არ არის ევროპასთან. 4-5%-ია წლიური მშპ, ეგრეთ წოდებული მატება ჩინეთში და ჩინეთი ტექნოლოგიურად ბევრად უფრო განვითარებულია, ბევრად უფრო მეტი პოტენციალი გააჩნია განვითარების, ვიდრე აი ნიკოლოზმა, ბატონო ნიკოლოზზე კარგად ახსენა ევროპის ქვეყნები და მათ შორის იაპონიაც, ბატონო ნიკოლოზ, იმიტომ რომ ჩინეთში ტრადიციულად მოხდა ისა, რომ ჩინეთის აი აკუმულატორების წარმოებაში, მან ტექნოლოგიურად გაუსწრო გერმანიასაც კი. და ისე მოხდა ეს, რომ აი გაეპარათ ევროპელებსაც, გაეპარათ ამერიკელებსაც, ამერიკელებს საერთოდ ყველაფერი გაეპარათ ჩინეთთან დაკავშირებით. აი, როდის მოხდა ისე, რომ ჩინეთმა ტექნოლოგიების კოპირება მოახდინა იმ ტექნოლოგიებისა, რომელიც შემოვიდა დენ სიაოპინის დროს, მაო ძედუნმა დაიწყო, როდესაც ჩამოშორდა საბჭოთა კავშირს, ამერიკულ ტექნოლოგიებს გაუხსნა გზა და ჭიშკარი ფართოდ და ასე ვთქვათ, თავიდან ძალიან მძინედ მიდიოდა ეს ყველაფერი. შეერთებული შტატების კაპიტალი იყენებდა ჩინურ ეკონომიკას, იაფ მუშახელს, ძალიან ესე იგი დაბალი იყო მოთხოვნები
ეკოლოგიური მოთხოვნები, ყველაფერი იაფი უჯდებოდა, მაგრამ მეორე მხრივ ჩინეთმა ეს ტექნოლოგიები თვითონ დაიტოვა, მისი კოპირება მოახდინა წარმატებით და რაც თავარია თავისი შექმნა. ახლა ჩინეთი ეს არის ქვეყანა, მოწინავე ტექნოლოგიების ქვეყანა, კოსმოსური ქვეყანა, ბირთვული ქვეყანა, რომელსაც ყველაფერი გააჩნია იმისათვის, რომ თავისი ეკონომიკა, უმძლავრესი ეკონომიკა, საკუთარ საწყისებზე განავითაროს. თანაც, რა თქმა უნდა, შეერთებული შტატების სხვათა შორის ტრამპმა დაიწყოს ეკონომიკური ომი, როცა ის მოვიდა პრეზიდენტად პირველად 2016 წელს, სწორედ მან დაიწყო ეკონომიკური ომი ჩინეთის წინააღმდეგ და არა ბაიდენმა. და დღეს ის აგრძელებს ამ ომს, მასშტაბურ ომს, არა მხოლოდ ჩინეთის წინააღმდეგ, არამედ ფაქტიურად მთელი მსოფლიოს წინააღმდეგ. ფაქტიურად თავის პარტნიორების წინააღმდეგ, ევროპის ქვეყნების წინააღმდეგ და მათ შორის იაპონიის წინააღმდეგაც. და ამის გამო არის, რომ ჩვენ ვხედავთ, რომ ტრადიციული ეკონომიკური კავშირები ირღვევა და მოხდება მსოფლიოს ეკონომიკური რუკის ძირეული ცვლილებები. ის პოლიტიკური ცვლილებები, რასაც ჩვენ ვხედავთ, აი წინააღმდეგობები, მათ შორის ომი უკრაინაში, აი ეს დაპირისპირება რუსეთსა და დასავლეთ რუსეთსა და ვაშინგტონს, რუსეთსა და ნატოს შორის, ეს არის აი ამ ეკონომიკური გადაწყობის, ღრმა ეკონომიკური ცვლილებების, მსოფლიო ბაზრების გადანაწილების შედეგი, მისი გამოხატულება და საშუალება. ერთი რამეა, რომ ეხლა ჩვენ როდესაც საუბრობთ აი ამ მოვლენებზე, უნდა აღვნიშნოთ, რომ როდესაც აი ჩვენ ეხლა ამხელა უდიდესი რიკოთის უღელტეხილი გაკეთდა სწორედ ჩინური კომპანიების მიერ, ჩინური მუშახელი იყო ჩართული, ჩინური ტექნიკა იყო ჩართული, ეხლაც აი კობი გუდაურის გზაზე, როდესაც იქ გვირაბი კეთდება. ანუ ჩვენ იმის საშუალება არ გვაქვს, რომ ეს გავაკეთოთ თვითონ. ეს კეთდება შედარებით იაფად, ეხლა ამერიკელებს რო გაეკეთებინათ, ეს გვიჯდებოდა 10 ჯერ მეტი. ამიტომ ჩინეთთან პარტნიორობა ჩვენ სოფლის მეურნეობაში, ასევე ეკონომიკის დარგში ყველა მხრივ წაგვადგება. ეხლა არ ვიცი, აი მაგალითად ეხლა იმ დღეს უყურებდი სიმართ აი ამ რაღაცა საოცრებებს აკეთებენ ჩინეთში და ერთ-ერთი აი ეს საოცრება არის ის გზები, რომლებიც არის ისეთ ადგილებში გაკეთებული, მეგობრებო, რომ აი პირდაპირ იქ აი ამ გზების ესეთი შექმნა ამ სახით არის წარმოუდგენელი რა. ეხლა ეს რომ გაკეთებულიყო იგივე დასავლეთში, ამერიკაში, ამას დიდი დრო დაჭირდებოდა გაცილებით, მაგრამ ჩინელები უკვე ამას ისე შეეჩვივნენ და ისე აკეთებენ ამ ყველაფერს, რომ ეს მათთვის არავითარ პრობლემას აღარ წარმოადგენს. კილომეტრიანი გვირაბები, აი გაცილებით ესეთი რთული რელიეფზე რაღაცა მუშაობა. აი ხა ეს არის გაიხსნა ესე იგი გუგიუჯოს პროვინციაში ბეიჰანის მდინარე გადასასვლელი არის აი 200 სართულიან ცათამბჯენზე 625 მეტრით მაღალია მისი სიგრძე, თითქოს 3 კილომეტრია და მშენებლობას აი ამ ყველაფერს, რასაც ახლა თქვენ განახებთ, 3 წელი დაჭირდა და ეს ყველაფერი არის სან-ფრანცისკოში მდებარე ოქროს კარიბჭის ხიდზე 9 ჯერ მაღალია ეს ყველაფერი. აი ნახეთ ახლა დატკბით ამ სილამაზით და ჩვენ აი სწორედ ამ ქვეყანასთან უნდა გქონდეს პარტნიორული დამოკიდებულება ეკონომიკურზე მაქვს საუბარი. საოცრება არის მეგობრებო, აი სად არის გაუამდგომ იმაშტის რელიეფზე და აი არ ვიცი ხა მე ჩემი ესეთი იდეა მაქვს, რომ აი თუშეთში ძალიან ბევრს უნდა წასვლა, მაგრამ აი ამ გზების გამო ვერ ახერხებს წასვლას. ეხლა ყველა ვერტფრენდ ხო ვერ ისარგებლებს.
ეხლა მე არ ვიცი იდეას ვთავაზობ ამ ხელისუფლებას. თუ არის შესაძლებელი ისე რომ ბუნება არ დაზიანდეს და რაღაცა ესეთი გაკეთდეს გზები, ისეთი რომ ციცაბოზე და რაღაცა კალდეებზე არ იყოს, უნიკალური ადგილი იქნება უამრავი ტურისტი ჩავა თუშეთში, რაღაცნაირად ჩინელებმა რომ გააკეთონ ეს ყველა. თუ აქ აკეთებენ ასეთ ადგილებში რა, რატო არ შეიძლება რომ თუშეთშიც გააკეთონ? მესმის ეხა ძვირი სიამოვნება, ძვირი დაждდება ამ ყველაფრის გაკეთება, მაგრამ ყველაფერი უნდა აწონდაწონილი იყოს და ეხა რო გვეუნებიან ესენი ეს ნაციონალები რომ ჩინელებთან როგორ გაქვთ ამ კომუნისტურ ჩინესთან ურთიერთობა, სამარცხვინოები ხართ თქვენ სასაცილოები. ვერ გავიგე, ეს ჩინეთი არის, რომ ტრილიონობით დოლარი აქვს ამერიკელების, აქვს ვალი ჩინელების. და ჩინური კომპანიების პროდუქციითაა გაჯერებული ამერიკული ბაზარი. ყველაზე მსხვილი სავაჭრო პარტნიორი შეერთებული შტატები. კი ბატონო და ევროპისაც კიდე და ჩვენთან ეხა რაღაცა ჩინური ზოგიერთი პროდუქცია რო შემოდის დაბალი ხარისხის გონიათ ამათ რომ ისეთია ყველა. იქ აქვს დახარისხებული აქვს ჩინეთს, არის მაღალი ხარისხის პროდუქცია დაბალი. ეხა ზოგს იმიტომ არ შემოაქვს მაღალი რომ იმდენ მოგებას ვერ ნახავს. თორე ჩინური პროდუქციითაა სავსე ამერიკის შეერთებული ჩვენ უბრალოდ ეხლა შეგვაჩვიეს იმას რომ ეს ამ განწყობას რომ ჩინური ყველაფერი ისეთი არ არის ხარისხიანი. შემოიტანეთ მაღალ ხარისხიანი დაადეთ ისეთი ფასი და ნახეთ როგორი იქნება, მაგრამ აქ ეხლა უნდათ ეხლა ამათ მილიონი მოგება ნახონ. იგივე ეხლა ბელორუსიული მაღაზიები გაიხსნა, კაცო ძალიან გამიხარდა, ხო? მაგრამ რო შევედი სიმართლე რო გითხრა და დავინტერესდი, ფასები არის ძალიან მაღალი. ყველას უნდა რომ ძალიან მალე გამდიდრდეს რა და ბიჭო გავიგე მოუმატე 20-30%, მაგრამ ეხა 100%-ით მომატება რა უბედურება ვერ ხვდები რა. ეს უკვე იმ ბიზნესმენს ხა მე ვკითხე ბელორუსებს და დავდივარ და ვკითხე. მაგალითად ვკითხე რა ღირს ეს მაგალითად ის პროდუქტი, იქ მითხეს ამდენი. და აქ ჩვენთან გაცილებით დიდი არის. და მე ამითი ბელორუსიის თვითონ სახელის დისკრედიტაციაც ხდება სხვათა შორის, იმიტომ ზოგს გონია რომ ესეთი ძვირი არ ღირს ეგეთი ძვირი იქა. ცოტათი მოუმატე და პატარა მარჯაზე იყავი მოგებაზე რა უბედურებაა ეხლა ესა, იმიტომ რომ ბელორუსიული ნაწარმი არის გაცილებით მაღალი ხარისხის ვიდრე ევროპული. ისეთი სტანდარტები აქვს იქა რომ მე მაგალითად სიტყვაზე ძალიან მომწონს მათი პროდუქცია. და ჩვენც რაღაცაში დავემსგავსოთ ამ ჩინელებს, გავიგე რომ ამ ხელა ხიდების გაკეთება შეიძლება უცბად ვერ შევძლოთ, მაგრამ სოფლის მეურნეობის პროდუქცია მაინც შევძლოთ. ბატონო ნიკოლო, ჩვენ გქონდა უმაღლესი დონის ესე გაის კოლექტივები ყავდა. თუნდაც ხიდების შემებლობის სპეციალისტები, გვირაბშენი ჩვენ რამდენი ყავდა, მე ჯვარიდან ვარ და მე ვიცი ხომ გვირაბებს. ეს ჩვენი სპეციალისტებით აშენებულია. ეს გვირაბი რომელიც გადის, რომელთაც წყალი იქით გადადის, ესეში აფხაზეთის ხარეს. და ჩვენი ეს სპეციალისტები 90-იან წლებში აშენებდნენ მოსკოვის მეტროს სადგურებს. კი, ეხლაც ბევრი ქართველი მუშაობს ფოტოშოპში. სხვათა შორის ჰესებს აშენებდნენ ჩრდილოეთ ოსეთში, 90-იან წლებში. მე ეს ეხლაც იქ არიან სპეციალისტები. ახლაც არიან, მაგრამ ახლა უკვე ასაკი მოემატათ ჩვენ ფაკულტეტები და პოლიტიკური უნივერსიტეტი ხო გავაუქმეთ იმ წლებში. და სპეციალისტებს ვერ ვზდით და ავზდით. რაც თავარია, ჩვენ აქ არა, ჩვენ აქ ვერ ვასაქმეთ და ამ მაღალი დონის სპეციალისტებს და ჩვენ ყავდა არა მხოლოდ ხიდი მშენებლები, არა მხოლოდ გვირაბის მშენებლები და შესაბამის ტექნოლოგიები, არამედ სამრეწველო მშენებლობა, სამოქალაქო მშენებლობა და არა მხოლოდ გზების მშენებლობის სამინისტრო იყო და მაღალ განვითარებული ინდუსტრიული ქვეყანა ვიყავით საქართველო. ასე რომ ჩვენ უნდა დაუბრუნდეთ იმ ტრადიციებს, ეს საბჭოთა პერიოდის ტრადიციებს და როცა ჩვენ ჩინეთზე ვამბობთ მის წარმატებებზე, ჩვენ უნდა ვთქვათ ამ წარმატების საიდუმლება რაშია. ამ წარმატების საიდუმლება იმაშია, რომ ჩინეთი გეგმის მიხედვით ვითარდება. იმ გეგმის მიხედვით დაახლოებით კი არა, შინაარსით იმ გეგმების მიხედვით, ისეთი გეგმების მიხედვით, რომელიც იყო საბჭოთა კავშირში, რომელიც მერე იაპონიამ გადაიღო. ის სხვანაირად ქვია ამას, რომელიც მიხედვითაც საერთოდ ტრამპი ცდილობს, რომ ამერიკის ეკონომიკა, ახალი ინდუსტრიალიზაცია გეგმის მიხედვით მოხდეს. გეგმის მიხედვით ვითარდებოდა გერმანია ახსენეთ თქვენ გერმანიის ავტო წარმოება. ასე რომ ჩინეთში ეს არის სოციალისტური ქვეყანა, რომელსაც ხელმძღვანელობს კომუნისტური პარტია ჩინეთის. ის კომუნისტური პარტია, რომლის იდეოლოგია გაგრძალულია თავისუფლების ქარტიით, ბატონო ჩემო,
და იქ ესე იგი აი ეს პარტია მართველი პარტია ყრილობებს ატარებს 5 წელიწადში ერთხელ, სადაც ღებულობენ ქვეყნის განვითარების ძირითად პარამეტრებს. იქ არის 5 წლიანი გეგმა, 20 წლიანი, 30 წლიანი გეგმა და 2035 წლამდე არსებობს კონკრეტული გეგმა ქვეყნის განვითარების. და იმ პარამეტრების მიხედვით, რომელსაც ადგენს მართველი ძალა თავიანთ ყრილობებზე, დგება უკვე კონკრეტული ეკონომიკის და სოციალური განვითარების გეგმა და სხვათა შორის უნდა აღნიშნოს, რომ ბანკები იქ არის მხოლოდ და მხოლოდ სახელმწიფო ბანკები. ჩვენ ერთი სახელმწიფო ბანკი არ აქვს. ყველა ბანკი ჩინეთში არის სახელმწიფო. თანაც პროფილური ბანკებია. არის ბანკი, რომელიც აი სოფლის მეურნეობას ემსახურება, ასე ქვია სოფლის მეურნეობის ბანკი. არის ბანკები, რომელიც ემსახურება მშენებლობის სფეროს და ასე შემდეგ, მრეწველობას და ასე შემდეგ და ამ ბანკების ძირითადი და ეროვნული ბანკი, ერთი ნაციონალური ბანკი, ეს არის მთავრობას დაქვემდებარებული ბანკი. და არა საერთაშორისო სავალუტო ფონდს და საერთაშორისო ესე იგი ფინანსურ ცენტრებს. იქ აი ეს საბანკო სისტემა ემსახურება ჩინეთის მთავრობას და ამ მთავრობის მიერ შედგენილი წეღარო ვახსენე იმ განვითარების წარმოების ესე იგი ეკონომიკის და სოციალური სფეროს განვითარების იმ გეგმას ანხორციელებს, იმ გეგმას ემსახურება ეს სახელმწიფო ბანკების სისტემა. და მისი მთავარი მიზანი ინფლაციის შენარჩუნება კი არ არის. არამედ ეკონომიკური ეფექტის მიღწევა. აი ხა ბატონო თემურ, რაზე არის საერთოდ ლაპარაკი? რა ავტო იმპორტზე, რა ავტო გიგანტებზე, რა ეკონომიკაზეა საუბარი და საერთოდ რაზე არის საუბარი? ისეთი გულდამძიმებული მოვედი გუშინ სასამართლო პროცესიდან. ესე იგი გუშინ უბრალოდ დრო არ იყო რომ მაგაზე მესაუბრა. ჩემი პროფესიულ საქმიანობას ვახორციელებ ერთ-ერთ საქმესთან დაკავშირებით, რომელიც რაკმოდ რეზონანსული არის. არ ვიცი, შეჭამა ეს ქვეყანა ამ ზონდერ ფემინისტურ ფაშისტურმა სექტომ. კაცი პასუხისგებაში მისცეს შპს რეზონის დირექტორი რეზო რაზმაძე, სტამბის ხელმძღვანელი, არაფრის გამო წარმატებული კომპანია შექმნა კაცმა და ვიღაცა ფემინისტკა ქალბატონი რომელიც დასაქმებული იყო ამ საწარმოში მიუვარდა ამ ესე იგი არ ღვევდა წესრიგს ანაგვიანებდა ამ საწარმოს და შენიშნა მის წესრიგი დაიცავიო სისუფთავე მივიდა ტელეფონით ეს ვიცის მაყურებელმა გადაღება დაიწყო ამ კაცის წამოკრა ფეხი ამ გადაღების დროს რაღაცა პალეც რაღაც მცირე დაზიანება მიიღო დააბრალა ამ კაცას სისიაძაგლები თვითონ ამან წააქცია და მისცეს ეს კაცი პასუხისგებაში. მე ვიცავ ამ ადამიანს პირველ ინსტანციაში ჯარმა შეუფარდეს ამ კაცს, მაგრამ ბრძოლა გრძელდება სააპელაციო სასამართლოში, პლუს სამოქალაქო საქმეზეც გრძელდება. ეს კაცი გამოიყვანეს როგორც ჩვევიათ, კაცია და მოძალადეთ. ეს თუ ქალსა და კაცს შორის ხდება კონფლიქტი, ყოველთვის კაცია დამნაშავე და ქალი ყოველთვის მართალია და გუშინ მოხდა შემზარავი რა ამ ხალხო. ერთ-ერთ სასამართლო, აი სამოქალაქო სასამართლო პროცესი იმართებოდა. და არ მინდა ეხლა არ მინდა შეურაცხყოფა მივაყენო ვიღაცას, იქაც იმ პროცესზეც კაცი გამოიყვანეს მოთმინებიდან, ისეთ აღელვეს, რომ კაცი გახდა ცუდად დაეცა, ესე იგი სასამართლო პროცესზე, შუა სასამართლო პროცესზე წაიქცა ეს კაცი და უგონოთ და ძლივს მოასულიერა სასწრაფო მოვიდა, გადაიყვანეს საავადმყოფოში, 2 დღე საავადმყოფოში იწვა ეს წევს, ეხლა სხვათა შორის საავადმყოფოში არის. ესე იგი კაცი სასიკვდილოდ 67 წლის კაცია 4 სტენდი უდგას გულში. კაცმა რომელმაც ესე იგი თურქი, არაბი და ირანელი თუ ხარ გზა გახსნილი და არავინ არ მოგიკა. ქართველმა კაცმა თავისი ხელები, თავისი შრომით მიაღწია იმას, რომ შექმნა წარმატებული სტამბა, რომელიც ევროპულ ბაზარზე არის საკმაოდ ცნობილი, პოპულარული ჰაიდელბერგში და ყველგან და ესე იგი კაცი გაწირა ამ ზონდერ ფემინისტურმა სექტამ. ესე იგი პროკურატურამ რაღაცა მიიღო სულელური გადაწყვეტილება აღუძრა საქმე. იმიტომ რომ როგორც ჩვევიათ ეს თუ ქალი ჩივის უნდა კაცი მისცე პასუხისგებაში და გუშინ აი ჩემი თვალით ვნახე, ჩემი თვალებით ჩავხედე სიკვდილს ამ კაცისა რა. კაცი წაიქცა აი ესე იგი თელი სასამართლო ლამის ფეხზე დადგა რომ ამხელა კაცი ესა და ესე იგი მე მივხვდით იმის რომ ეს კაცი ასე მდგომა მივიდა იქ ხარე და ესე იგი აღარ მიდა რა ლაპარაკი რა ხდებოდა იქ.
ხო არ შეიძლება ხალხო რა ეკონომიკა უნდა გაკეთდეს საქართველოში, როდესაც კაცების ასეთი მდგომარეობაში ჩაყენება ხდება. თითეული მეწარმე რო ასეთ დღეში არის, კაცი რომელიც აიყვანს ხალხს, იმათ რა ქვია, დასაქმებელი აიყვანს რეალურად ადამიანს, შეიძლება პროვოკაციები მოუწყოს და კანონი იყოს მხოლოდ და მხოლოდ ესე კაცის წინააღმდეგ. ეხლა ადამიანი რომელსაც ეხლა აქვს სპეციფიური სამსახური, იქ ქალები უნდა დასაქმდეს მარტო კაცი ვერ ქალის საქმეა ეს. და ქალებისგან ასეთი შეტევა თუ იქნება, ვინ მოკიდებს ხელს? არავინ არ გახსნის ესეც საწარმოს. იმიტომ რომ ვის აქვს, კაცი ქონა სანიმუშო საწარმო გამოიყვანეს მოძალადეთ და აი გაოგნებული ვარ რა, ესეთი რამე ჩემს საადვოკატო პრაქტიკაში არ ყოფილა რომ კლიენტი ესე აღელვების შედეგად ცუდად გამختارიყო და წაიქცა, დავარდა და მე ადვოკატი იმის მაგივრად ესე იგი მთელი პროცესი იქცეოდა რაღაცა მე ვფიქრობ ჩემი აზრი არის რომ ეხლა არ მინდა ვიღაცა შეურაცხყოფა მივაყენო აი არ ვიცი აი ადამიანობა ხო უნდა იყოს რაღაცა რა და როდესაც ეხლა ადამიანი დაუცველია ვერც საწარმოს ვერ გააკეთებს იმიტომ რომ ის კაცი ხო ვინც აი ამ საწარმოს აკეთებს იტყვის რომ არ მინდა ძმაო ამნაირ გარემოში ცხოვრება წავალ ამ ფირმას გადავიტან უცხოეთში რა ხვდები არ მინდა იმიტომ რომ ხვალ შეიძლება ვიღაცა თანამშრომელმა პროვოკაცია მოუწყოს ეგ კაცი არის პროვოკაციის მსხვერპლი და იმის მაგივრად რომ კანონს ეკანონა პირიქით ეს კაცი ჯერ ყველანაირი მტკიცებულებები არსებობს რომ ეს კაცი უდანაშაულოა ფსიქოლოგიური, სასამართლო სამედიცინო, ფონოსკოპიური ექსპერტიზა, მტკიცებულებები მოწმეთა ყველაფერი იძლევა რომ ამ კაცს არც დაურტყია, არც შეურაცხყოფა მიუყენებია, არც ტანჯვა მიუღია ამ ყველაფერი მტკიცებულებები არის და ეს კაცი მაინც სასამართლომ რახან ქალი იყო, ბოლოს მაინც აი არც შამფური დარწვა, არ წვადი და ვითომ რაღაცა და ჯარიმა შეუფარდა. ეს იმის ბრალია რომ თავიდანვე ჩვენ დავემონეთ აი ლიბერალიზმის სტამბულის კონვენცია შეუთანხმდით სტამბულის კონვენცია, რომელიც ითვალისწინებს სწორედ აი ამ ზონდერ ფემინისტური ჯგუფების გაბატონებას. და სტამბულის კონვენცია არსებობს და სტამბული არ არის თვითონ თურქეთი არის შეერთებული ამას, გესმით? სტამბულის კონვენცია არის თურქეთი გამოვიდა აქედან, გესმით? და როდემდე არაფერი არც საწარმო იქნება ქვეყანაში, არც რაიმე ქარხანა იმუშავებს, იმიტომ რომ ყველა ადამიანი რომელიც ჩათვლის რომ შეიძლება ხვალ მსხვერპლი გახდეს იმ ფემინისტების არავინ არ გააკეთებს ამას. როგორ იქცევიან შეხედეთ ეს ქალები როგორ დადიან ესე იგი გიჟებივით არიან ჩამოყალიბ და ესე იგი ქართველი ქალიზე ლამაზი ამ ქვეყანაზე და ამ სოფლიოში არ არსება და ქართველი ქალის სახე შელახეს მოდის ქართველი ქალი აგრესიული რაღაცას ეთქვი შეიძლება გიკბინოს შეხედეთ იმ დღეს აი ტალახაძე იყო კაცო სადღაც მისული ეს ჩვენი სახელგანთქმული ნუ რა აირჩია ამ კაცმა უცდება გასა მივიდა ვიღაცა შეურაცხყოფა მიაყენა შედალოცვილო რაც ამ კაცმა სიხარული მოუტანა საქართველოს რატო ლანძღავ ქალი და მე ესე ტატუები, მატუები, გახრეტილი, გამოხრეტილი, პირში გათხრილი, გამოთხრილი რაღაცა, ესე იგი აი შეგზიზღდება რა ამათ რო შეხედავ ქალი კი არა არაფერი არ მოგინდება, მართლა რო არ დარჩეს ამ ქვეყანაზე არავინ ამათ არ მიეკარები რა მართლა რა. რა უბედურება ეს რა არის კაცო რა საშინელ გარემოში გვიწევს ცხოვრება მე ფემინიზმი არის მეორე უკიდურესობა რომელშიც გადავარდა ჩვენი საზოგადოება. ჩვენ თავიდანვე დავემონოთ აი იმ ლიბერალურ იდეოლოგიას რომელიც აგრესიულად შემოვიდა ჩვენთან და დღემდე მონავართ აი ამ მიუხედავად იმისა რომ ქართული ოცნება გახდა კონსერვატული მიმართულების ნუ აქედან ვერ გამოვედით მაინც ვერ გამოვედით იმიტომ რომ ჩვენ გრანტები მოდის დიდი ფული მოდის აქ ამ ქალთა უფლებებზე გესმით და კი იმიტომ არიან ისინი გაგიჟებულები ის ხელფასი და ეს გრანტები ხომ და აბა ბაბუცა პატარაა ეხლა ფული თუ არა ითვისა ისე როგორ შეიძლება ეხლა ხო ჩვენ იმის წინამდე კი არა ვართ რომ ქალთა უფლებები დავიცვათ არა მაგაზე არ არის საუბარი კაცო აქი კაცი და ამ შემდეგ მაგრამ ამას დავის ფორმა აქვს თავისი ეს არ უნდა გადავიდეს თავის საწინააღმდეგოში არ უნდა მოხდეს ისე რომ ესე იგი კაცების უფლებები დაცვა იყოს საჭირო. რა თქმა უნდა, ჩვენ გადავარდნილი ვართ მეორე უკიდურესობაში. აქედან გამომდინარე, კანონმდებლობა არის შესაძლებელი, გადასახედი. კანონი უნდა იყოს დაცული, მაგრამ თვითონ კანონი უნდა იყოს სამართლიანი. თუ შინაარსი კანონის და საკანონმდებლო სისტემისა შინაარსში არ არის ჩადებული სამართლიანობა და პირველ რიგში სოციალური სამართლიანობა. მაშინ ამ კანონების ბატონო თემო ციხეში ზის კაცებისა უდანაშაულო ადამიანებისა მე არ ვიძახი რომ ეხლა ყველა ანგელოზია მაგრამ
80% ციხეში ვინძის კაცების არის ქალთა მიმართ. მე არ ვიძახი ეხლა რომ ყველა კაცი არის ანგელოზი, მაგრამ უმრავლესობა არის ტყუილუბრალო ძის. მე რაღაცა მოხდება ქალსა და კაცს შორის რაღაცა კონფლიქტი, მაგალითად პლელობა იქნება თუ რაღაცა. ვინ ამართლებს ამას, მაგრამ შედაროთ რომ რამდენი ქალმა კაცი მოკლა, რამდენმა ბოდიში აგერ შვილის თვალწინ მოკლა, დაასახიჩრა. ხო არ შეიძლება, ესე იგი ქალი თუ კლავს, ესე იგი ეს არის უბრალო რაღაცა კრიმინალი. და თუ კაცი ეს ყოველთვის იყო და იქნება, მაგრამ არასწორი, სხვათა შორის ქალთა მიმართ ძალადობა თუ არის გაზრდილი, ესეც არასწორი პოლიტიკის გამოა, იმიტომ რომ შემაკავებელ ორდერს უწერენ ადამიანს, არ ანახებენ შვილს, არ ანახებენ იმას, რა ქვია, ოჯახურ რაღაც გარემოს წყვეტენ. მე ეს გაღიზიანებული კაცი ადგება ამას აკეთებს, იმიტომ რომ თავარია ქალმა თქვას და მე აღარ არის საჭირო არაფერი. ეხლა აგერ ეს ადამიანი რეზო რაზმაძე, რომელიც მთელი ცხოვრება ქვეყანას ემსახურება, ესე იგი არ ვიცი რა, კაცი აი ბოდიში, აი თითქოს აი გოჭივით დაკალეს იმაში რა პროცესზე რა. ესე კაცი ესე ტორტევანობდა, აი არ ვიცი ისეთი ტრავმა მივიღე და რის გამო არაფერში და ექსპერტიზები დასტურდება ყველაფერი. ხო უნდა გეყოს ბოდიში ვაშკაცობა იმ მოსამართლე, თუ დასტურდება ფსიქოლოგიური ექსპერტიზით, სასამართლო სამედიცინო მითი რა ქვია ორი სასამართლო სამედიცინო ფსიქოლოგიური ფონოსკოპიური ექსპერტიზი მოწმეთა ჩვენებები დასტურდება რომ კაცი არ არის დამნაშავე რატო უნდა მისცე კაცი ჯარიმაც კი რატო უნდა მისცე რატო უნდა შეილახოს იმისი უფლებები მე გამოვა ვიღაცა აგერ კაცო მწვანე შეღებილი ქალბატონი და ნახე სადამდე მივიდა ჩვენი ქვეყანა ქალები ოცნებობენ იმაზე რომ კაცებს კასრილება მოხდესო ჩემინება რომ იყოს კაცების 50% იქნება და იძულებით ქიმიურ კასტრაციაზე და დანარჩენი 20 ალბათ გადაივიდა სწავლებას თუ როგორ დაიქცევდეს მდეობიც სქესთან და დანარჩენი 30 ოკეი ვაღიარებ რა ნუ შეიძლება თქვენთან თანცხოვრება მოხდეთ იმისა რომ არც ერთი არ მოვაზრდა მანგო რომ იმაშაბოდა ასხავდა იმას ვიღაცა ფსიქოლოგა რო არის მაგას გადავაწყდი ახლა და ანუ ვიღაცა ჩემ ფრენდს ეწერა კარიჩე რომ აი ეს დროსო ეხაო დიდგანვე ეგრე იყო რომ თანასწორები არ ყოფილან ანუ ქალები და კაცები და არც იქნება ვარასდროს და მართალი ხარ აი როგორც კი ხელი მიმიწვდება მე და ნებისმიერ დედრობითი სქესის წარმომადგენელ ადამიანს რომელსაც ოდნავ შაგრავდით თქვენ აი როგორც კი ძალაუფლებისკენ ცოტა ხელი მიგვიწვა დაიმშვიდობეთ თქვენს ლიბიდოებს ქიმიური კასტრაცია ყველას სიგირ ეს ეხლა თქვენ გონია ხუმრობს ამას და ეს ეხა გონიათ ერთი ადამიანი ესეთი მიმართვები არის სოციალური ქსელის სავს აი როგორი ჩვენმა განათლების სისტემამ როგორი ეხა ეს ქალი ვისად რომელ ოჯახში შევა ან ბოდიში და რომელ საწარმოში შევა ეს ხო ბოდიში დააქცევს და გაანადგურებს მოუწყობს იმ საწარმოს პროვოკაციას როგორც რეზონანსმაძეს და დააჭერინებს იმ თუ ბოდიში ოჯახში შევიდა იმ კაცს ხო დააჭერინებს ან ბოდიში და მოაჭერეს იმას რა ქვია ხო ოცნებობს კასტრაციაზე და იმ კაცს შვილო არ გინდოდეს არც გენახოს და ღმერთმა არც გენახოს ის რაც საჭიროა რა ბოდიში და ის რა ქვია იყავი იმ ლესბოსელებთან რა გინდა რასერთი ამ კაცებს ვერ ხვდები რა შეიძლება ქალი ოცნებობდეს რომ 60% კაცებს უნდა დავაჭრათო ისაო რა მე არ ვიცი სასაცილო კი არ არის ესე ლაპარაკობს ახალგაზრდობის დიდი ნაწილი აი კაცმოძულეები გახდნენ გესმის და რო კითხო ქალთა უფლებებზე თუ მუშაობ ქალების უფლებები უნდა დაიცვა და არა პირიქით აგრესიული უნდა იყოს და ესეთი ხალხი შექმნა ჯი რა ვიცი გინა მწვანეთ შეიღებე ექთმა და გინა ყვითლა და გინა მაგრამ ადამიანი იყავი კაცო რატო გეზიზღება ან კაცი ან ქალი რატო გეზიზღება და ესეთი ხალხი შეიძლება საწარმოში რომ მიიღო ეხლა მე რაღაცა დივერსია არ მოგიწყოს კაცო ჰა და მე ჩვენ გვინდა რომ სკვერი გამრავლდეს ეხლა ამან როგორ უნდა აღზარდოს შვილი მითხარი როცა ესეთი აზროვნება აქვს რომ ყველა კაცი არის თურმე ბოდიში და თურმე დამნაშავე და რა ვიცი ეებს ლაპარაკობს ხო არ ვიცი რა კატასტროფული სიტუაცია გვაქვს ამ მიმართულებით და მე მინდა უთხრა ჩვენ აი განათლების მინისტრს კაცო ამ უცხოეთში რომ დადიხართ იქით-აქით მიდი რა საქმეს მიხედეთ რა გაანებეთ თავი ამ უცხოეთში დაიწყეთ რეფორმირება განათლების იმ აქციებზე რომ დადის ხალხი ვისი ბრალია ეს მაინტერესებს აი ესეთ განათლებას აძლევენ რა რომ კაცი უნერგავენ რომ კაცი არის ცუდი კაცი არის მოძალადე ესე იგი ეს უკვე შეიქმნა დოგმა რომ ქართველი კაცი არის მოძალადე რა იმ დღეს ეხლა ტაქსისტმა ვიღაცა ერაყელმა ადგა ესა და ესე იგი ერაყელმა ტაქსისტმა გააუპატიურა ტაქსის ძღოლად შემოვიდა ინვესტორის სახით მაგარი ინვესტორი
და გააუპატიურა ბელორუსი მამაკაცი. სპეციალურად ესე იგი არ დაწერეს ვინაობა იმ ეთნიკური ჯგუფის. ეხლა ვიღაცა იქ დაწერა, აი კახელები და კახელებს მიაწერეს, ეხლა ეს დანაშაული. ამ დროს იყო ერაყელი. ესე იგი ქართველი რო ყოფილიყო, ესე იგი მივიდოდნენ სახლში, გააკეთებდნენ სიუჟეტს, აჩვენებდნენ დედას, მამას, ყველაფერს აიკლებდნენ ყველაფერს. ესე იგი რახან ერაყელია დამალეს ეს საერთოდ ეროვნება ამოიღეს, ხვდებით? ეს არის ნორმალური, ეხლა ეს არის ისა რა ქვია, ნორმალური სიტუაცია. გასაუგნებელია, გასაგიჟებელია. იცით რა არის? ჩვენ ეხლა აი ცოტა გადავაადგილდით ეხლა თემის. ამიტომ საქართველოში არც ბავშვი აღიზრდება, არც ოჯახი შეიქმნება, არც აწარმო იქნება, არაფერი არ იქნება, სანამ ეს ზონდერ ფაშისტურ ფემინისტური სექტა იარსებებს. ჩვენს გარდა ამაზე არავინ არ საუბრობს ამაზე. და მე არ ვიცი, მინდა რომ მოუწოდო ხელისუფლებას, რომ კანონი უნდა იყოს ყველასთვის კანონი. როდესაც ადამიანს პასუხისგებაში ვაძლევთ, მაგალითად, უნდა გადამოწმდეს ეს ყველაფერი. არ შეიძლება ქალი რო იტყვის, ეს არის სრული სიმართლე რა. და ეხლა მე მინდა სხვათა შორის ჩვენ ამ საკითხზე ფილმი გავუშვით, ვანახეთ, მაგრამ კიდე მინდა ნახოთ ეს ფილმი, რომელიც ეხება აი ამ ზონდერ ფემინისტურ სექტას და აი ამ ადამიანს, რომელსაც აი გითხარით სასამართლოში მეთქი წაიქცა, ესე იგი, ამდენი სტრესისგან და კინაღამ მოკვდა. აი ეს რეზო რაზმაძე არის სახე საქართველოს კაცის მდგომარეობის. ეს ერთი კაცის უბედურებაც წარმოგიდგენთ ეხლა, მაგრამ აი ესე დღეშია საქართველოს მოსახლეობის მამაკაცების ალბათ 70%. და თუ ჩვენ ბოდიში არ გამოვასწორებთ, ეს ქვეყანა კაცებმა მოიტანეს და კაცების ბრძოლების და სისხლის შედეგად არის მოპოვებული. მე მაინტერესებს თქვენ ეხლა ვერ გავიგე ომში აი ეს ლესბოსელი და გეი აქტივისტები დაგიცავეთ თქვენ? თუ კი გაანადგურებთ საქართველოს, ჯერ იყო ამ სააკაშვილმა ქართველი კაცების დიდი ნაწილი გაანადგურა ნარკოტიკებით, გაანადგურა უკანონო მსჯავრდებით, ეხლა ჩვენ ქალების ჩადებებით ვანადგურებთ კაცებს. ეს არ უნდა დავთავრდეს. მე მინდა დავამთავრო გადაცემა ბატონო თემურ, დიდი მადლობა გადაცემაში სტუმრობისათვის და ნახოთ ეს ფილმი და დავფიქრდეთ რა დიდი საფრთხის ქვეშ ჩვენ ვართ აი ამ სიტუაციაში. ცნობილი იქნეს დამნაშავედ 126 მუხლის პირველი ნაწილით ცემა ან სხვაგვარი ძალადობა რამას დაზარალებულის ფიზიკური ტკივილი გამოიწვია გათვალისწინებულ დანაშაულის ჩადენისთვის და სასჯელის სახით და ზომად განესაზღვროს ჯარიმა 7000 ლარის ოდენობით თბილისის საქალაქო სასამართლოს სისხლის სამართლის კოლეგიის მოსამართლემ ლელა შკუბულიანმა განაჩენი გამოაცხადა. რეზო რაზმაძე შეუერთდა იმათი ათასობით მამაკაცს, რომელიც საქართველოში ზონდერ ფაშისტური ფემინისტური სექტის მსხვერპლი აღმოჩნდა. რეზო რაზმაძეს გამოძიებამ ბრალი წარუდგინა 2023 წლის 14 ივნისს დილის საათებში თბილისში ნინუას ქუჩანერის სამში მდებარე შპსრ ზონის შენობაში რეზო რაზმაძემ თანამშრომელს შეზღუდული შესაძლებლობების სტატუსის მქონე გვანცა ქველაძეს, რომელსაც ფიზიკური მდგომარეობისა და წარმოშობის ნიშნით შეუწყნარებლობის მოტივით ეპყრობოდა დისკრიმინაციულად. ურთიერთი ლაპარაკების ნიადაგზე წარმოშობილი კონფლიქტის დროს მიაყენა ფიზიკური შეურაცხყოფა. კერძოდ, ხელი დაარტყა ხელის არეში ერთხელ, ხოლო თავის არეში ორჯერ. რის შედეგად ამ უკანასკნელმა განიცადა ფიზიკური ტკივილი. ანუ ეხლა მითხარი რის გამომეუბნებით ეგეთ რაღაცას? მილიონჯერ მითხარ, აგავსუნდოე. ანუ ეს არის სამშენებლო ანუ სამშენებლო კი არა, ჩემი სამსახურის შედეგად რაც რჩება. მე არ ვარ, ანუ მართლა გადაგიგებ და აი თუ ეს რასაც მეუბნები, თუ მართლა ეს არ ვანახო, აი ნებისმიერ ადამიანს ვის მართლა შეუძლებს დაიქცა. მათხოვარი ვინც არის მაგასაც განახებ, აი მართლა ვინ არის მათხოვარი და არ ვიმსახურებ ეგეთ რაღაცებს. რას ვაკეთებ ეხლა აქ იყო ყველა ადამიანი დაინახეს რა მითხრეს. ამ ხელი სტოლი ვარ. მე დამაგებელი არ ვარ და ჩემ მოვალეობაში არ შედის რომ ეს ყველაფერი დავალავო. ჩემ აქ მუშაობ დილიდან 9 საათიდან მუშაობ 7-8 საათამდე. მე აქედან დაღლილი, აქედან რომ დაღლილი გავუდგა, დაღლილობით მე
შეპეს რეზონში საწარმოს დირექტორსა და იქ დასაქმებულ ქალბატონს შორის მომხდარი ინციდენტის შესახებ ინფორმაცია ქართულმა ტელევიზიებმა და საინფორმაციო საშუალებებმა უმალ აიტაცეს და უდანაშაულობის პრეზუმციის დარღვევით რეზო რაზმაძე ყოველგვარი გამოძიებისა და სასამართლო განხილვის გარეშე დამნაშავედ გამოაცხადეს. ფაქტთან დაკავშირებით შინაგან საქმეთა სამინისტრომ გამოძიება 126 მუხლით დაიწყო, რაც ძალადობას გულისხმობს. პირველების ინფორმაციით კი უწყების თანამშრომლობა უკვე გამოკითხეს ის მამაკაცი, რომელიც სავარაუდოდ ძალადობაშია მხილებული. ახალგაზრდა ქალი პირველებს უმძიმესი ამბის დეტალებს უყვება. ის ამბობს, რომ შეპეს რეზონის დირექტორმა რეზო რაზმაძემ მას თავდაპირველად სიტყვიერი შეურაცხყოფა მიაყენა, ამის შემდეგ კი მასზე ფიზიკურად იძალა და პირველი დარტყმა მივიღე, როცა მან ტელეფონი რომელიც ხელში მეჭირა, რომ ამ ხელში ჩამარტყა, შემდეგ მე წავბარბაცდი ტელეფონი ხელში, ხელიდან გამივარდა, დავარდა იატაკზე და გადაღება შეწყდა და მე უკვე ვიგზენი როგორ ჩამარტყა თავში და დავიცი იატაკზე. რამდენიმე საათის განმავლობაში გვანცა ქველაძე გამომძიებლების კითხვებს პასუხობდა, მომხდარზე აქტიურად მიმდინარეობს საგამოძიებო მოქმედებები, იკითხებიან სტამბის სხვა თანამშრომლებიც. ამ წუთებში შრომითი ინსპექციის თანამშრომლები იმყოფებიან სტამბა რეზონში, რომლის დირექტორიც სიტყვიერ და ფიზიკურ ძალადობაშია მხილებული. ძალადობის ამსახველ ვიდეოს მსხვერპლის მეგობარი აქვეყნებს Facebook-ზე, რომელიც ფორმულას უყვება, რომ უკვე ყოფილი თანამშრომელი რეზო რაზმაძის მხრიდან სისტემატურად იყო ფსიქოლოგიური ზეწოლის ქვეშ. მას დირექტორის სიტყვიერ შეურაცხყოფას აყენებდა და გარეგნობაზე მითითებით გამუდმებით ცდილობდა მის დამცირებას. და რა მოხდა სინამდვილეში სტამბა რეზონის ტერიტორიაზე? დილის საათებში, როდესაც მოვედი სამსახურში, ამ ადგილას იჯდა ქალბატონი გვანცა ქველაძე, რომელიც იყო ძალიან დანაგვიანებული, სადაც ეყარა საჭმლის ნარჩენები, ყველაფერი ანტისანიტარი იყო, რაღაც იყო საშინელი შესახედავი. როდესაც მივეცი შენიშვნა, მან მაგიდაზე დაალაგა 4 ბურცელი, ვითომ ამაზე ვაძლევდი შენიშვნას, ესე იგი მაგან მოამზადა სცენა, რაც უნდა გადაეღო. ვითომ გიჟი ვიყავი და ამ 4 ბურცლის გამო ვაძლევდი შენიშვნას. და დამიწყო გადაღება. ამ დროს ჩვენ სტამბაში იბეჭდებოდა თავდაცვის და უშიშროების ბარათები, რომლის გადაღება საშინლად არ შეიძლებოდა, ძალიან სერიოზულად ვიყავით გაფრთხილებული ამის თაობაზე. და საპირველი კიდე ერთი რა იყო, როდესაც მე წამოვედი, უნდა გავსულიყავი, ის ამ ადგილას რომ მოვედი, მინდოდა გასვლა და ამ დროს გვანცა ქველაძემ დაიწყო ამ ტელეფონის აქეთ-იქით რხევა და ამ მაგიდებზე ელაგა ეს თავდაცვის ბარათები და შემეშინდა, რომ რაიმე ეს ბარათი არ მოხდერილიყო კადრში. თავიდან ვაპირებდი გასვლას, მაგრამ ის არ წამოვყვა რაღაცათო აქეთ. ის მაინდა-მაინც წავიდა აი მთელ შენობაში არის ერთადერთი კამერა. 300 კვადრატია და ერთი კამერა არის და მაინდა-მაინც ამ ადგილას მოვიდა და მე როდესაც გავდიოდი, დაიწყო ხმამაღლა ყვირილი, ხელები ჟესტიკულაციით, რომ მე აქ რო 7-დან 9 საათამდე მუშაობ, რომელსაც არც 7-ზე მოსულა არასოდეს. მოდიოდა 11-ზე, მიდიოდა 5-ზე. აი ამ ყველაფერმა თან აქ ელაგა მაგიდებზე თავდაცვის ბარათები, რომელიც გადაღება ძალიან სერიოზულად ვიყავი გაფრთხილებული. უშიშროებიდანაც იქიდან რომ ამის გადაღება გამოიწვევდა ფირმაზე ძალიან დიდ სერიოზულ სადისციპლინო სასჯელს. მე ამისი უფრო შემეშინდა, რომ ესენი არ მოხვედრილიყო გადაღებაში. და ეს მაგისტვის ეს იყო გამზადებული შეკვეთილი სცენა, რომელიც იქ გაამზადა სცენა, დეკორაცია დადო, მაგრამ ის არ გადაიღო ის ქვეით, რაც შეიძლება ყოფილიყო, რაც ჩანდა საშინელება. ვითომ მე აი მარტო იმაზე ვედაებოდი და შემდეგ აი იმაში, როდესაც მოვიდა, მაინდა-მაინც ამ კამერის ხედვის არეში მოვიდა. რატომ ადამიანმა, რომელმა ყველა თანამშრომელი, ვისაც არ უნდა გამოკითხო დღესაც და ადრეც, არავინ არ იცის კამერას სადგას. იღებს, არ იღებს, მუშაობს, არ მუშაობს. ადამიანს თუ წინასწარ არ ქონდა დაგეგმილი ეს პროვოკაცია, როგორ შეიძლება ცოდნოდა, რომ ეს კამერა იღებს და ყველაფერი და პოლიციაში პირველი რაც მივიდა, გამომძიებელს უთხრა, რომ აი კამერაა და სასწრაფოდ ამოიღეთო, იქ ჩანს ყველაფერიო. და თვითონ მაგის ადვოკატიც თამილა გაბაიძე იმ ამბობს ინტერნეტ მაუწყებელში, რომ საშიშროება იყო იმისიო, რომ რეზონის თანამშრომელს ეს კამერის ჩანაწერი წაეშალაო.
თუ წინასწარ არ იყო დაგეგმული, თუ წინასწარ არ იყო ეს პროვოკაცია მომზადებული, საიდან იცოდა რომ ეს კამერა მაინდა-მაინც ეს კამერა იღებდა, რას იღებდა, როგორ იღებდა და საერთოდ თუ მუშაობდა კიდევაც. იმიტომ აი ხა არც ეს ყველა თანამშრომლს არ მოკითხოთ, მუშაობს თუ არ მუშაობს ეს კამერა, ვერავინ ვერ იტყვის რომ ეს კამერა მუშაობს ან არ მუშაობს. აი იქიდან წამოსული მე რო ვაპირებდი ადამიანი აღშფოთებული, ხო შეიძლება წამომყვეს აქ და კაბინეტში წამოვიდეს და ის მაინდა-მაინც აი ესე თუ გადათან იღებდა, თან ყვიროდა და აი ესე შემოვიდა კამერაში. ის სპეციალურად შემოვიდა ამ კამერის არეალში, რომ აქ მოექცია ეს ყველაფერი გადაღება და როდესაც ის უკან მიდიოდა, ამ ადგილას იდგა პალეტი, რომელსაც წამოკრა ფეხი და წაიქცა. და შემდეგ მე გავედი და ეს წავიდა პოლიციაში. და პოლიციაში წასვლის წინ მენეჯერს მიწერა ტექსტი, რომ მე მივდივარ პოლიციაში, მე მივდივარ სახალხო დამცველთან ამ ყველა ტელევიზიას გადაუგზანი. გვანცა ქველაძე ერთადერთი თანამშრომელი იყო, ვისთანაც რეზო რაზმაძეს დაპირისპირება მოუვიდა და ეს გამოწვეული იყო მის მიერ შინაგანაწესის არაერთხელ დარღვევით, კერძოდ სამუშაო სივრცის საკვები ნარჩენებით თანაგვიანებით. ქველაძე, რასაც ჭამდა, ურნაში კი არ ყრიდა, არამედ სამუშაო სივრცეში ტოვებდა, რის გამოც მას არაერთხელ მიეცა შენიშვნა. სისტემატიური შინაგანაწესის დარღვევის გამო 2023 წლის 15 მარტს გვანცა ქველაძე სამსახურიდან გათავისუფლდა, თუმცა მალევე დაბრუნდა თხოვნით, რომ რეზო რაზმაძეს სამსახურში აღედგინა. რაზმაძემ მოწყალება გამოიჩინა, რადგან გვანცამ უთხრა, რომ ბანკის ვალები ჰქონდა, ფინანსურად უჭირდა და აღარ გაიმეორებდა იმ გვარქმედებებს, რომლებიც ადრე ჰქონდა ჩადენილი. კერძოდ კი შინაგანაწესის დარღვევას. ამ პირობით რაზმაძემ გვანცას სამსახურში დააბრუნა, თუმცა როგორც ირკვევა, გვანცა ქველაძეს სამსახურში დაბრუნების სურვილი კი არა, შურისძიების მოტივი ამოძრავებდა, რადგან რამდენიმე თვეში სტამბის დირექტორს სწორედ შურისძიების მიზნით მოუწყო პროვოკაცია. გამოიყვანა მოთმინებიდან და დადგა სპექტაკლი. თითქოს რეზო რაზმაძემ მასზე იძალა და 14 ივნისი იყო, მუშაობის პროცესი იყო. გვანცა ქველაძე იჯდა თავის მაგიდასთან. ბატონი რეზო შემოვიდა და უთხრა: "გვანცა, რატო ზიხარ ასეთ დანაგავებულ მაგიდასთან? ხო შეიძლება შენი ადგილი, შენი სივრცე მოისუფთავო." და სუფთად იყო. გვანცას არ მოეწონა ეს შენიშვნა, ადგა ტელეფონი აიღო და უთხრა: "მე ახლა გადავიღებ და სადაც საჭიროა, წავიღებ ამ გადაღებულს." ბატონმა რეზომ უთხრა: "გვანცა, ტელეფონი გათიშე და გაჩერდი, არ შეიძლება მასე ნუაკეთებ." გვანცამ ისევ გააგრძელა გადაღება. ბატონი რეზო ეცადა ტელეფონი გამოერთმია. ტელეფონი გამოთიშე, უთხრა ბატონმა რეზომ, რადგან აქ იბეჭდებოდა ისეთი საიდუმლო მასალები, რომლის გადაღებაც არ შეიძლებოდა. მთელი თანამშრომლები აქ იყო, ყველას თან დასწრებით, გვანცამ გააგრძელა გადაღება. ეს იყო დიდი შეურაცხყოფა ბატონი რეზოსთვის. რეზომ უთხრა: "გაჩერდი, გვანცა ნუიღებ", თან კამერას უყურებდა, კამერებია დამონტაჟებული აგერ და უყურებდა კამერას, რომ ეს ყველაფერი კამერაზე დაეფიქსირებია, გვანცას ჰქონდა გამიზნულად გაკეთებული ყველაფერი. რათა ბატონი რეზოსთვის შეურაცხყოფა მიეყენებია და მე მიზეზი მოედო, რაც გააკეთა, გაეკეთებია ეს და საჩივარი შეეტანა. გვანცამ ისევ გააგრძელა გადაღება, ამიტომ ბატონ რეზომ ტელეფონის გამორთმევა შეეცადა. ტელეფონი უნდა გამოერთმია, გვანცა უკან დაიწია. პალეტით იყო აქ ქაღალდები რაღაცა პალეტებზე დაწყობილი და გვანცამ ფეხი წამოკრა და წაიქცა. ადგა გვანცა და გაიქცა პოლიციაში, მეუღე ხო, სადაც რასაც გავაკეთებო, გაჩვენებთ თქვენო და შეიტანა განცხადება საჩივრის, რომ ბატონმა რეზომ ხელი დამარტყავდა. სინამდვილეში აქ ხელით შეღება საერთოდ არ ყოფილა, არანაირი ხელით შეხება არ ყოფილა, უბრალოდ ტელეფონის გამორთმევა უნდოდა და წაიქცა გვანცა პალეტზე. სისუფთავე ჩვენ კომპანიას არ აკლია, ყოველთვის დასუფთავებული იყო აქაობა, ყოველთვის ვასუფთავებდით, მაგრამ ფიზიკურად არ მოხერხდებდა გვანცა ქველაძეს, დავდგომოდით თავზე და გვესუფთავებია და მარტო გვანცას მაგიდა გველა
რადგან არის დიდი კომპანია, არის დიდი ტერიტორია, რომელ ტერიტორიასაც ვალაგებდით, ვასუფთავებდით და ისე რომ გვანცასთან ვერ ვიდგებოდი მთელი დღე და ვერ დაუწყებდი დალაგებას. ამიტომ ყოველთვის მაგიდა იყო დანაგვიანებული, ჯიბრზე ყრიდა, დავალაგებდი, დავასუფთავებდი, გავიდოდი, მოსაწმენდად რომ მოვიდოდი, უკვე გვანცას მაგიდაზე ყველაფერი ეყარა და დაბლა ყველაფერი ეყარა. რომ მივიდოდი, დამინახავდა გამოსაწმენდად, აიღებდა ამას კალთით და მოატარებდა მთელ კომპანიაში ყრიდა დაბლა. ისე რომ ჯიბრით აკეთებდა სულ ყველაფერს და რატო აკეთებდა არ ვიცი. მე მგონი ყველაფერი მართლა გამიზნული იყო და ყველაფერი დადგმული სცენა იყო, ყველაფერი უნდა და დირექტორის წინააღმდეგ მოეწყო. 2023 წლის 14 ივნისს კვანცა ქველაძესა და რეზო რაზმაძეს შორის განვითარებულ კონფლიქტს ესწრებოდა შეპესე ზონის კიდევ ერთი, ამჟამად უკვე ყოფილი თანამშრომელი, ფრანს სიჭინავა. აღნიშნულმა მოწმემ სასამართლო პროცესზე კატეგორიულად განაცხადა, რომ რეზო რაზმაძეს არ მიუყენებია ფიზიკური ზიანი კვანცა ქველაძეს მიმართ და შესაბამისად მისგან არანაირი დაზიანება არ ყოფილა. როგორ დაინახეთ თქვენ ბატონმა რეზომ ხალბატონ კვანცას ხელი დაარტყა? გარიდება ცდილობდი და ფიზიკურად შეუძლებელი იყო რომ ესე იგი დაი. წინასწარი გამოძიების ეტაპზე კვანცა ქველაძემ მიუთითა, რომ რეზო რაზმაძემ მას თავის არეში ორჯერ, ხოლო ხელის არეში ერთხელ დაარტყა. თუმცა სასამართლო განხილვისას რეზო რაზმაძის მდგომარეობის დამძიმების მიზნით მან შეცვალა და გაამწვავა თავდაპირველი ჩვენება. აღნიშნა, რომ რაზმაძემ მას თავის არეში სამჯერ დაარტყა. მოვიხარე წელში, დამატებით ვიგზენი ტკივილი თავის არეში და დამატებით ის ვიგზენი რა თქმა უნდა, რომ კიდევ ორჯერ თუ სამჯერ დამარტყა თავის არეში. ანუ ხელში ჩამარტყა ჯერ თავიდან და მერე თავში რა დროსაც რა ვიცი ხა ანუ იმ მომენტში მით უმეტეს ანუ რავი მან ფიზიკურად უფრო შედარებით ისე სუსტად ვიყავი ანუ ჩემ ეს ვთქვათ წონას მგულისხმობ და მისი ერთი დარტყმაც კი ჩემთვის საკმარისი იყო რომ იატაკზე აღმოჩნდი და რა თქმა უნდა ეს მისანაცვლებლდებოდა და რა ვიცი ის ტკივილიაც მისი შეხებით ვიგრძენი ანუ იმ მომენტშივე აღქმადი იყო ჩემთვის. სასამართლო ფონოსკოპიური ექსპერტ გია დეკანოზიშვილს წარედგინა ვიდეო მასალები, სადაც ასახულია კონფლიქტი კვანცა ქველაძესა და რეზო რაზმაძეს შორის. აღნიშნულ კომპაქტ დისკებზე ვიდეო ჩანაწერების საფუძველზე ჩატარდა ფონოსკოპიური ექსპერტიზა. ექსპერტის წინაშე დაისვა კითხვა: ფიქსირდება თუ არა რეზო რაზმაძის მხრიდან დარტყმითი კონტაქტები კვანცა ქველაძის მიმართ, სხეულის რომელიმე ნაწილზე დარტყმის მიყენება. ფონოსკოპიური ექსპერტიზის შედეგად დადგინდა, რომ რეზო რაზმაძის მხრიდან კვანცა ქველაძის მიმართ, სხეულის რომელიმე ნაწილზე დარტყმის მიყენება, დარტყმითი კონტაქტები არ ფიქსირდება. აღსანიშნავია, რომ ბრალდების მხარის მიერ შეგნებულად არ ჩატარდა ფონოსკოპიური ექსპერტიზა, რომელიც აუცილებელი იყო იმ რამდენიმე წამიანი ვიდეო მასალის შესაფასებლად, რომელიც კვანცა ქველაძემ გადაიღო და სადაც მკაფი ოთარი კვეთება მომხდარი გარემოებები. შედეგად მოხდა აუხსნელი და გაუთვალისწინებელი ფაქტი. პირი მიეცა პასუხისგებაში, მხოლოდ ერთი კონკრეტული რამდენიმე წამიანი ვიდეო ჩანაწერის საფუძველი, რომლის მიმართ ექსპერტიზა არ ჩატარებულა. დაცვის მხარის ინიციატივით ჩატარებული ფონოსკოპიური ექსპერტიზის გარეშე საქმის ირგვლივ ჭეშმარიტება ვერ დადგინდებოდა. რეზო რაზმაძეს ბრალათედებოდა, რომ მან კვანცა ქველაძეს ორჯერ დაარტყა თავის არეში და ერთხელ ხელის არეში. ფონოსკოპიური ექსპერტიზის კატეგორიული დასკვნით დადასტურდა, რომ რეზო რაზმაძეს კვანცა ქველაძის მიმართ არც ერთი დარტყმითი კონტაქტი არ განუხორციელებია. სასამართლო ექსპერტი ადასტურებს, რომ დარტყმითი კონტაქტი არ ყოფილა, თუ რამე პატარა დაზიანება მიიღო. ეს მოხდა მხოლოდ იმის მიხედვით, რომ მან წამოკლა პალეთ ფეხი, რომ მე არანაირი ის მის წინაშე არ მიმიწვის დანაშაული. მე ვარ მართალი. მე მაგასაც მამაშვილად ვექცეოდი. გაფრთხილებები ბევრი ქონდა, გაშვებულიც იყო სამსახურიდან. მოვიდა მთხოვა შევიცოდე, დავაბრუნე და იმის გამოვიდა ისე, რომ გარასამსახურის დასაბრუნებლად მოვიდა. არა, უკვე მაგას ქონდა წინასწარ უკვე ეს დაგეგმილი, რომ შურის ძიება და მოეხდინა ჩვენზე და ჩვენი ფირმა ეს 25 თანამშრომელი დაეტოვებინა უმუშევარი.
იმ შემთხვევაში თუ რეზო რაზმაძემ მართლაც ორჯერ დაარტყა თავის არეში გვანცა ქველაძეს, აღნიშნული ქმედება გარდაულად გამოიწვევდა სერიოზულ ფიზიკურ დაზიანებებს. ასეთ ვითარებაში დაზარალებულს არა მხოლოდ მსუბუქი ხასიათის დაზიანება, არამედ მინიმუმ ტვინის შერყევა ექნებოდა მიღებული. მით უმეტეს რომ რაზმაძემ 115 კილოგრამიანი მამაკაცია, რომლის მიერ ორჯერ ხელით თავის არეში დარტყმა ფიზიკურად სუსტ ქალბატონს არა მხოლოდ სერიოზულ ტკივილს მიაყენებდა, არამედ ადგილიდან მოწყვეტდა და მძიმე ჯანმრთელობის დაზიანებებს გამოიწვევდა. ბუნებრივია რომ მსგავსი ძალისმიერი ზემოქმედება იწვევს მინიმუმ ტვინის შერყევას, ხოლო ხშირ შემთხვევაში უფრო მძიმე თავის ტვინის ტრავმებს. რეზო რაზმაძის უდანაშაულობა დადასტურებულია უამრავი ექსპერტიზით, რომელიც დევს საქმეში, ასევე მოწმეთა ჩვენებებით, საქმეში არსებული მტკიცებულებებით. ჩვენს მიერ ჩატარებული იქნა ფონოსკოპიური ექსპერტიზა, რომლითაც დადასტურდა, რომ არანაირი დარტყმითი კონტაქტი არ მიუყენებია რეზო რაზმაძეს გვანცა ქველაძისთვის. აპელირება იმაზე, რომ თითქოს მან რეზო რაზმაძემ სამჯერ დაარტყა გვანცა ქველაძეს თავის არეში, ერთხელ ხელის არეში. ეს ყველაფერი ამ ექსპერტიზამ დაადასტურა, რომ სიმართლეს არ შეესაბამება. ამასთანავე სასამართლომ არ მიაქცია ყურადღება იმას, როდესაც მხარე ამბობს, რომ სამჯერ იქნა დარტყმა მიყენებული თავის არეში. თუ სამჯერ იქნა დარტყმა მიყენებული, აუცილებლად რაღაც გარკვეული დაზიანება იქნებოდა დაფიქსირებული. რაც არანაირად არ მოხდა ამის დაფიქსირება, რაც მიანიშნებს მხარის მიერ ცრუგი და არასწორი ინფორმაციის მიწევდებას გამოძიებისათვის. როგორც სასამართლომ, როდესაც იზიარებს ამ ჩვენებას და ბრალის ფორმულირებას იმგვარად, რომ სამჯერ დაარტყა თავის არეში და დაზიანება არ არის დაფიქსირებული, ეს ხო თავდაყირა აყენებს ყველა იმ პოზიციას, რომელიც გვანცა ქველაძემ დააფიქსირა. ჩავატარეთ სასამართლო სამედიცინო ექსპერტიზა, რომელმაც დააფიქსირა ის, რომ ის დაზიანება, რომელიც მიყენებულია ფეხთან, ჩანს საქმეში ფეხი წამოკრა ამ ადამიანმა პალეც და ფეხის წამოკრის შედეგად მოხდა დაზიანების მიყენება. ჩვენ ვიღებთ რასურაც, რომ დარტყმითი კონტაქტები არ დაფიქსირებულა, არანაირი დარტყმა არ განუხორციელებია რეზო რაზმაძეს. ამასთან დაფიქსირდა სასამართლო სამედიცინო ექსპერტიზით, რომ დაზიანება, რომელიც მიადგა მხარეს, ეს არის წაქცევის შედეგად, რომელიც თვითონ წაიქცა და სხვას არანაირი მონაწილეობა არ მიუღია ამ წაქცევაში. ასევე მოწმეთა ჩვენებებით არის დაფიქსირებული ის, რომ დარტყმითი კონტაქტი არ მიუყენებია რეზო რაზმაძეს. ის რომ გვანცა ქველაძეს რეზო რაზმაძემ არც დაზიანება მიაყენა, არც დარტყმა განუხორციელებია და ის დაზიანებაც რაც მიიღო რეზო რაზმაძესთან კავშირში არ არის. დადასტურდა იმ ექსპერტიზებით, რომლებიც სასამართლოში იქნა წარდგენილი. ბრალდების მხარის მიერ ჩატარებული სასამართლო სამედიცინო ექსპერტიზით, რომელიც ექსპერტმა გულნაზი ტატანაშვილმა განახორციელა. დასკვნაში აღნიშნულია, დაზიანებები მიეკუთვნებიან სხეულის დაზიანებათა მსუბუქ ხარისხს, ჯანმრთელობის მოუშლელად, ხანდაზმულობით დაზიანების განვითარება, არ ეწინააღმდეგება წინასწარ ცნობებში მითითებულ თარიღს. სასამართლო პროცესზე დაკითხვისას სასამართლო სამედიცინო ექსპერტმა გულნაზი ტატანაშვილმა კითხვაზე, შესაძლებელი იყო თუ არა დაზიანება გვანცა ქველაძეს წაქცევით მიეღო და არა დარტყმითი კონტაქტის შედეგად, განაცხადა. ჩვენ მხოლოდ და მხოლოდ იმას ვადგენთ, რა საგნით არის აღნიშნული დაზიანება განვითარებული, რაც შეეხება მექანიზმს, ტვინმემ დაარტყა, ხელი კრა, წაიქცა თუ სხვა. ამის დადგენა მოცემული ექსპერტიზის ფარგლებში შეუძლებელია. ჩვენ მხოლოდ იმას ვადგენთ, არსებობდა თუ არა დაზიანებები და რით შეიძლებოდა მათი განვითარება. რაც შეეხება კონკრეტულ გარემოებებს, წაქცევის შედეგად იყო მიღებული თუ რეზო რაზმაძემ მიაყენა. ამის დადგენა ჩემთვის შეუძლებელია. მხოლოდ და მხოლოდ ის დავადგინე, რომ დაზიანებები აღენიშნებოდა თუ არა. როგორც ხედავთ, თავად ბრალდების მხარის მიერ ჩატარებული ექსპერტიზის საფუძველზეც კი გამორიცხულია, რეზო რაზმაძის მხრიდან გვანცა ქველაძის მიმართ დაზიანების მიყენების ფაქტი განხორციელებულიყო. ვინაიდან ექსპერტი მიუთითებს, რომ მას არ შეუძლია იმაზე მსჯელობა, დაზიანება რით იყო გამოწვეული, წაქცევით თუ სხვა გარემოებით. სასამართლო სამედიცინო ექსპერტ მაია ნიკოლაიშვილის მიერ ჩატარებული ექსპერტიზით კი დასტურდება, რომ გვანცა ქველაძის დაზიანება მიღებულია წაქცევის შედეგად და არა რეზო რაზმაძის ფიზიკური ზემოქმედებით. ასევე ისიც, რომ აღნიშნული დაზიანებები შეუძლებელია განვითარებულიყო თავის არეში ან ხელში დარტყმითი კონტაქტების საფუძველზე. გვანცა ქველაძეს აღინიშნებოდა დაზიანებები, ეს იყო ორი დაზიანება საკმაოდ მცირე ზომების. ერთი დაზიანება აღინიშნებოდა მარჯვენა მუხლის წინა ზედაპირზე. იყო
2 სანტიმეტრი გამრავლებული 1 სანტიმეტრზე, აი ესეთი ზომის და მეორე დაზიანება აღინიშნებოდა მარჯვენა იდაყვის ახსნის უკანა ზედაპირზე 0.6 გამრავლებული 0.3 სანტიმეტრი. თუ ნახავთ ეს საკმაოდ მცირე ზომის დაზიანებები, ოღონდ ეს იყო ნაჭდევები. ნაჭდევებს მიყენებას აქვს გარკვეული მექანიზმი. ეს ნაჭდევები არ არის მიყენებული ადამიანის ხელით. ჩატარებული არის ვიდეო ფონოსკოპიური ექსპერტიზა და კარგად ჩანს როგორ ეცემა კვანცა ქველაძე. ეს დაზიანებები მიყენებულია სწორედ დაცემით და არავითარ შემთხვევაში ადამიანის ხელით. გამომდინარე იქიდან რომ ნაჭდევების წარმოქმნას აქვს თავისი მექანიზმი. ეს არის ზედაპირზე გადანაცვლება, მაგრამ ამ შემთხვევაში ყოველდღე ადამიანის ხელი ამ დაზიანებას ვერ გამოიწვევდა. სასამართლოზე დაისვა საკითხი თავის მიდამოში იყო თუ არა დაზიანებები, თავის მიდამოში და სხეულის სხვა ნაწილებში გარდა მარჯვენა მუხლისა და მარჯვენა იდაყვის ახსნისა, რომელიც აღნიშნეთ რომ დაცემით არის მიღებული, სხვა დაზიანება არ აღინიშნება და რაც თავარი კონტაქტი არ აღინიშნება არანაირი, რაც ასევე დაადასტურა და ვიხემძღვანელეთ ვიდეო ფონოსკოპიური ექსპერტიზით. დაზიანების შემთხვევაში თუ დაზიანება არ არის, ექსპერტიზა საერთოდ შეფასებას არ აძლევს, ანუ არანაირი კვალი სხეულზე სხვა არ აღინიშნებოდა გარდა აი ამ ორი დაზიანების. კვანცა ქველაძეს რა თქმა უნდა ჩაუტარდა ექსპერტიზა სამხაროვლის ექსპერტიზის ბიუროში და სწორედ იმ დასკვნიდან გამომდინარე, მას არც სახის, არც თავის, არც ხელის მტევნების მიდამოში არანაირი დაზიანება არ აღინიშნებოდა. და მივდივართ შედეგებამდე, ექსპერტიზა მივიდა შედეგებამდე, რომ ნაჭდევები, რომელიც აღინიშნება კვანცა ქველაძის სხეულზე, ძალიან მცირე ზომის იდაყვის მიდამოში და მარჯვენა მუხლის მიდამოში. ზუსტად იმ ზედაპირებზე, სადაც ხდება დაცემა ვიდეო ფონოსკოპიური ექსპერტიზით. ეს დაზიანებები მიეკუთვნება ნაჭდევებს, ნაჭდევები თავისი მორფოლოგიური სურათიდან გამომდინარე, წარმოქმნილი არ არიან ეს ნაჭდევები, წარმოქმნილი არ არიან ადამიანის ხელის ზემოქმედებით. არამედ წარმოქმნილი არიან საგანთან კონტაქტის შედეგად და თუ ვიყენებთ ვიდეო ფონოსკოპიურ ექსპერტიზას, იქ პირდაპირ ჩანს რომ და აღწერილია რომ მოხდა დაცემით. დიახ, ეს დაზიანებები წარმოქმნილია დაცემით. ის ფაქტი რომ კვანცა ქველაძის მიერ რეზო რაზმაძის მიმართ განხორციელდა პროვოკაცია დადასტურებულია სასამართლოს ფსიქოლოგიური ექსპერტიზით, რომელიც თავად გამოძიების მიერ ჩატარდა და წარდგენილი იქნა სასამართლოში. სასამართლო ფსიქოლოგიური ექსპერტიზის წინაშე დასმული იყო კითხვა, განიცადა თუ არა კვანცა ქველაძემ ფსიქოლოგიური ტანჯვა. ექსპერტ მარინა მათიაშვილის დასკვნის თანახმად, საექსპერტო კვლევის შედეგებით კვანცა ქველაძის ფსიქოემოციური მდგომარეობა არ ფასდება ფსიქოლოგიურ ტანჯვად. გარდა ამისა, ლევან სამხარაულის სახელობის ეროვნული ბიუროს ფსიქოლოგიური ექსპერტიზის დასკვნით დადგენილია, რომ კვანცა ქველაძე რთულად ეგუება ფორმალურ შეზღუდვებსა და აკრძალვებს. გააჩნია სოციალური და ადაპტაციური სირთულეები. მის ქცევებში ვლინდება გაღიზიანებადობა და იჭვნეულობა გარემომცველთა მიმართ გამქმულ შეფასებებთან დაკავშირებით. მის ქცევებში გამოიხატება სიჯიუტე, კივნეული თავმოყარეობა, ურთიერთობებში წონასწორობის დარღვევის ტენდენცია, ასევე თავისუფალი გადაწყვეტილებების მიღებისა და თვითდამკვიდრების გაძლიერებული მოთხოვნილება. ფსიქოლოგიური ექსპერტიზის დასკვნით კიდევ ერთხელ დასტურდება, რომ კვანცა ქველაძის ქცევებში აშკარად ვლინდება ყველა ის თვისება, რომელიც საფუძვლად დაედო მის მიერ რეზო რაზმაძესთან დაპირისპირებას. კვანცა ქველაძე იყო საკმაოდ კონფლიქტური ადამიანი. მე ზოგადად ვერ იდებოდი მასთან ურთიერთობას. მისი იმპულსური ხასიათიდან გამომდინარე, რამოდენიმეჯერ რომ მოგვიწია საქმესთან შეხება, ყოველთვის მისი რეაქცია იყო იმპულსური, ფეთქებადი, ამიტომ მისი ხასიათიდან გამომდინარე, მქონდა დაძაბული ურთიერთობებით ყველა თანამშრომლებთან და მე ვცდილობდი მასთან ურთიერთობა არ მქონოდა ახლო ურთიერთობა მისი ხასიათიდან გამომდინარე. კვანცა ყოველთვის გამოირჩეოდა ძალიან განსხვავებული და ესეთი ცოტა ინტრიგნული გამოსვლებით. კვანცა არ ყოფდა ყველანაირ შინაგან წესს, არანაირ წესს არ ემორჩილებოდა. ქონდა თავისი გრაფიკი, თავისი რეჟიმი, თავისი სტანდარტები, ესე ვთქვათ. არაერთი გაფრთხილების მიუხედავად მაინც აგრძელებდა, მივეცით, მიუტანე გამაფრთხილებელი ცნობა, რასაც ძალიან კატეგორიულად შეხვდა, ის გადადახია და საერთოდ არ განიხილა. მან დატოვა სამსახური ამ არაერთი გაფრთხილების მიუხედავად და შენიშვნის მიუხედავად, მაგრამ მე ისევ ბატონ რეზოსთან მოვიდა თხოვნით, რომ ძალიან
ძალიან ცუდ პირობებშია, ჭირდება ხელფასი, ანაზღაურება და ბატონმა რეზომ სამწუხაროდ დააბრუნა სამსახურში, რასაც მოყვა ძალიან ცუდი სკანდალი და რა ვიცი, ძალიან ცუდად აისახა ეს ყველაფერი რეზონზე. ქალბატონი იყო პროვოკატორი, სპეციალურად მაგისტრის შემოვიდა და ან ვიღაცა შემოაგზავნა, რომ მოეხდინა ეს პროვოკაცია და რომ გაჩერებული იყოს სტამბა და საწარმო და იმდენი ხალხი დარჩენილი იყოს უსაქმურად. ბაბუცა პატარაიას ადვოკატების მიერ დატრენინგებული ვანცა ქველაძე მედიასთან ისე წარმოაჩენს სიტუაციას, თითქოს 3 წელი ფაშისტების კონცლაგერში მუშაობდა. ახლაც აი თვალებს რომ ხუჭავ წითელმაისურიან კაცს ხედავ რომელიც აი ჩემკენ უნდა წამოვიდეს იმთენად დიდი იყო ეს სახლში მარტო ვერ რჩები ხან ერთი მეგობარი რჩება ჩემთან ხან მეორე მეგობარი და არ არის ეს ჩემთვის მარტივი რა ვგზნობ თავს უსაფრთხოდ იცი როგორ მეშინია დედას გეფცები პირველი განსაკუთრებული როცა ეს მოხდა სახლში მარტო ვერ რჩებოდი როცა არ მეგულებოდა ვინმე დასარჩენი რომ ჩემთან დარჩენილიყო და მარტო არ ყოფილიყავი სოფელში მივდიოდი ხოლმე ჩემთან რომ იქ მშვიდად დამეძინა, რომ იმდენად შიში მქონდა. ქუჩაში წითელმაისურიან კაცს რომ ხედავდი, რაღაც პანიკები მეწყებოდა და შიში მეწყებოდა. ჩემს სიზმრებში დღემდე არის, ხან ჩემი სკოლის დირექტორი არის სიზმრში, ხან ჩემი ყოფილი სადაც კი რაიმე წარსულში გამიკეთებია, სადაც კი მყოფილ ვარ, ყველა სიტუაციაში მე სიზმრება ეს ადამიანი. გვანცა ქველაძე თავის ჩვენებებსა და გამოსვლებში ცდილობს ფაქტების არასწორი ინტერპრეტაცია მოახდინოს. ის აცხადებს, რომ 2023 წლის 14 ივნისის შემდგომ მას გაუჩნდა განცდა თითქოს უთვალთვალებენ. ეშინია წითელმაისურიანი ადამიანების დანახვის, რადგან იგი ასოცირდება რეზო რაზმაძესთან და ამ პერიოდიდან იგი თითქოს შიშისა და სტრესის ქვეშ ცხოვრობს. გაუგებარია, როგორ შეიძლება ადამიანს მხოლოდ რამდენიმე წამიანი უთანხმოების შედეგად განუვითარდეს მსგავსი განცდები. თითქოს რეზო რაზმაძე მას სისტემატიურად აყენებდა ფიზიკურ ან სიტყვიერ შეურაცხყოფას და მის მიმართ დისკრიმინაციულ ქმედებებს ახორციელებდა. სინამდვილე ვითარება სრულიად საპირისპიროა და ამას ყველა მოწმე ადასტურებს. რეზო რაზმაძე გვანცა ქველაძესა და თვითოულ თანამშრომელს როგორც საკუთარ შვილებს ისე ექცეოდა, ფინანსურად ეხმარებოდა და სხვადასხვა ღონისძიებებზე დაჰყავდა. მათ შორის აღნიშნულ ღონისძიებებში მონაწილეობას თავად გვანცა ქველაძეც არაერთხელ იღებდა. მე ვარ ნინო კაკიაშვილი, შპს რეზონის მთავარი ბუღალტერი. უკვე 9 წელია რაც აქ ვარ დასაქმებული მთავარი ბუღალტრის პოზიციაზე თავდაპირველად 9 წლის წინ რომ მოვედი არანაირი გამოცდილება არ გამაჩნდა ბუღალტრად მუშაობის და ბატონმა რეზომ დამასაქმა ძალიან შემიწყო ხელი ერთად ავაწყეთ ბუღალტერია კომპანიის და დღემდე მიწყობს ხელს ყველანაირად ძალიან მიყვარს ეს გარემო უგრძნობ თავს როგორც საკუთარ ოჯახში ძალიან დიდი ხანი გვაქვს დიდ ბევრი რაღაც გვაქვს გავლილი ერთად ამ კომპანიასთან და მუხარული ვარ რომ ვმუშაობ ამ კომპანიაში. ამ კომპანიაში მუშაობა ძალიან მიხარია და ყოველდღიურად აქ მოსვლა არის ჩემთვის დიდი დღესასწაული. კოლექტივი არის იმდენად კოლეგიალური, რაც ბატონ რეზოს დამსახურება არის, რომ ყველა თითოეული თანამშრომელი თავს გრძნობთ როგორც საკუთარ ოჯახში. ყველაფერი ისე მიდის, აი ყველაფერია მეგობრობაში რაც ხდება, ყველანაირად. ყველაფერი ისე არის, როგორც სამსახურს ჭირდება და მეგობრობას ჭირდება. ბატონი რეზო არის ბრწყინვალე ადამიანი, ბატონ რეზოსთან შეიძლება მამაშვილურად ლაპარაკი ყველაფერზე ანგარიშის გაწევა იცის. თუ რამე გჭირდება, ყველაფერს აკეთებს ისე, როგორც ჩვენ გვინდა, ჩვენ პირობებთან შეთანხმებით და ხელის შეწყობით. რა ვიცი, არანაირად არ შეიძლება ამ პიროვნებაზე ზედმეტის თქმა. ძალიან კარგი ადამიანი არის. სტამბაში მუშაობ პრესის თანამდებობაზე. რაც დიზაინიც ეხება, ანუ ფაილების მომზადება, მოწესრიგება და საბჭოთა გამზადება. 3 წელია ამ კომპანიაში მუშაობ. ძალიან კაი პირობებია. მეგობრული ოჯახური გარემო გვაქვს. ბატონი რეზო, რავი, თანამშრომლების მიმართ ძალიან ოჯახურად მეგობრულად არის დამოკიდებული. ხელშეწყობა ნებისმიერი სახის არის ბატონ რეზოსგან. შპს რეზონში მუშაობ 2009 წლიდან. ბატონი რეზო არის ძალიან კარგი ადამიანი, ქველმოქმედი ადამიანი, ეხმარება ყველას, ყველა თანამშრომელთან არის მამაშვილურად. პირადად მე ვარ შემწრე ბატონი რეზოს სიკეთის, ჩემი მეგობარი, რომელიც ასევე მუშაობდა შპს რეზონშიც, გახდა ცუდად. მუცლის ტკივილით ბატონმა რეზომ გადაიყვანა საავადმყოფოში
ავადმყოფოში. აღმოაჩნდა, რომ ჰქონდა მანაწილავი გამსკდარი. ოპერაციის ფინანსების ფული არ ჰქონდა ჩემს მეგობარს და ოპერაციის მთლიანი თანხა გადაიხადა ბატონმა რეზომ თავისი სახსრებით. გამოჯამრთელების პერიოდშიც ასევე ყველანაირად ედგა გვერდში. ბევრი სიკეთე მახსენდება ასევე ჩემ მიმართ, სხვა თანამშრომლების მიმართაც. ყველანაირად მიწყობს ხელს. ხანდახან არის შემთხვევა, რომ ისე ხდება, რომ გვიან მიწევს სამსახურში მოსვლა და ამაშიც ანალოგიურად ყველანაირად მიწყობს ხელს. ღმერთის წინაშე მართალი ვარ. ვიცი რომ ღმერთის წინაშე ყოველივე კარგი მაქვს გაკეთებული. იგივე ჩემი თანამშრომლებისთვის. ორი თანამშრომელი სიკლის გადავარჩინე. ეს იყო დალით ჩაფიძე და მარიამ ფურდაძე. მაშინ მე რომ მათ არ დავხმარებოდი, დღეს ისინი ცოცხლები არ იქნებოდნენ უბრალოდ. სამსახურში მოსვლის რომ მოვიდა ძალიან ცუდად გახდა. და სახში გამიშვიოდა. ხა შემეძლო უბრალოდ გამეშვა სახში და პასუხისგებლობა მომეცდა, მაგრამ ძღოლს გავაყოლე საუნდტროპოში, მერვე საუნდტროპო იყო იქ ჩვენთან ახლოს და რო ჩაიყვანეს საუნდტროპოში, რო გაშინჯეს ახალგაზრდა გოგოს საკვერცხე ჰქონდა გამსკდარი და სასწრაფოდ დააწვინეს ოპერაციაზე და მოითხოვეს რომ ამას სჭირდება 5400 ლარიო და ხა სანამ მშობელი ჩამოვიდო და სანამ მშობელი εμას ნახავდა ავდექი მქონდა ანგარიში ეს თანხა და ჩაურიცხე რაც იმის საშუალება მიცა რომ ოპერაცია გაიკეთებინათ და ეს ახალგაზრდა გოგო გადარჩენილიყო დღეს ახლა ამ ახალგაზრდა გოგო ძალიან დიდი მადლობელია ჩემი ორი შვილი ყავს ბედნიერია და მეც მიხარია რომ ესეთი ადამიანი ბედნიერება გადავარჩინა რა რეზო რაზმაძეს ბაბუცა პატარაიას ორგანიზაცია საფარის მხარდაჭერის გარდა დაუპირისპირდა ასევე ერთიანი ნაციონალური მოძრაობის აქტივისტი ნანუკა ჟორჟოლიანიც. ანუ თქვენი მორალურიზიანი მინდა ადგინა რომ 5000 ლარი იღებს, როდესაც ამ ხოლმე მტროპი კაცი გწამს. ამიხსენი რეზო რატომ არ ზის ციხეში? ნანუკა ჟორჟოლიანმა როგორც ჩანს ძველი დრო გაიხსენა. თუ როგორ თვითნებობდა ის ნაცმოძრაობის ხელისუფლებაში ყოფნის დროსთან. მან ქველაძესთან ერთად შპს რეზონზე სატელევიზიო ლაშქრობა მოაწყო. გამარჯობათ. ბატონმა რეზომ დაგვიბარა 3 საათზე. თუ შეიძლება. დარწმუნებული ხართ, რომ ძაღლი დაფულია, ხო? აქ თუ კიდევ ზემოთ. გამარჯობათ. როთან მოვიდა ქალბატონი გვანცა. როდესაც მოვიდა არესტორის სიტყვა ვაშუქებთან ამბავს და რის ხარჯზე ხდება ის რომ სისხლის სამართლის პროცესი არ დაწყებულა ჯერ საქმის განხილვა. მაგ საკითხს იმიტომ მინდოდა რომ ეს სისხლის ადვოკატიც ყოფილიყო და ის უფრო კარგად გაგისაუბრებათ ვიდრე მე ამ საკითხს. ხო, მაგრამ თქვენ როგორ გონიათ? ანუ როგორ ხდება ისე რომ აღბეჭდილია დანაშაული, დაფიქსირებულია, გადაღებულია და ხდება ისე რომ ეგ არის სიმართლე რო გითხრათ, ეგ არის იქ მიჭრილი, მოჭრილი, ამოჭრილი, გადაჭრილი, ეს არის ყველაფერი. რაცებზე ვიდეო ფირი არსებობს და რას მოაყურებთ? სხვადასხვა ვიდეოს უყურებთ ჩვენ? არა, მე შემიძლია რომ გაჩვენოთ იმ ვიდეო, რომელზეც მე ვისაუბრებ. რეზონი, რომელიც 27 წლის განმავლობაში პოლიგრაფიულ ბაზარზე ერთ-ერთ სანიმუშო კომპანია თითლებოდა, არა მხოლოდ საქართველოში, არამედ მთელ კავკასიაში, უხილავი ძალის მიერ პროვოკატორის გამოყენებით მიზანმიმართულად ლაფში ამოსვარეს. შედეგად, წარმატებული და სტაბილური კომპანია ნაცმედიის მიერ ქალებზე მოძალადე ობიექტად იქცა. ჩვენი შეხვედრა რეზოსთან და მის კომპანიასთან რეზონთან შედგა 2003 წელს, პირველი პროფესიული შეხვედრა, შეთანხმება
ეს იყო პირველი ხელშეკრულება გაფორმებული საქართველოს სალიზმო კომპანიასთან, რომლის საშუალებითაც პირველად მოხდა ამ ოპერაციით, პირველად მოხდა საბჭოთა დანადგარის ჩამოტანა შპს რეზონისთვის და ისეთი წარმატებული აღმოჩნდა, რომ ფაქტიურად მაშინ ქარხანას ჩამოვიდა ჩვენი წარმომადგენელი, თვალებით არ იჯერებდა, იმიტომ რომ სარეკორდო მაჩვენებელი, სარეკორდო რაოდენობის ფურცელი დაბეჭდა ამ დანადგარმა 18 თვის განმავლობაში. და ეს ყველაფერი მაშინ აისახა Heidelberg News-ში, რომელიც იგზავნებოდა მსოფლიოს ყველა ქვეყანაში ეს ჟურნალი. მას შემდეგ კომპანია რეზონთან ჩვენ ძალიან მჭიდრო და საქმიანი ურთიერთობა გვაქვს კომპანია Heidelberg-ს და პირადად მე ძალიან მას შემდეგ მოხდა კომპანიის ეტაპობრივი განვითარება, თანამედროვე დანადგარების შეძენა, რომელსაც ახორციელებდა ბატონ რეზო, ანუ აკეთებდა რეინვესტიციას და ყველაფერს ახმარდა თავის კომპანიას, რომ შპს რეზონი ყოფილიყო ცნობადი კომპანია და დღესდღეობით ასეც არის, რომელიც მის საწარმოში, მათ საწარმოში სტამბაში იბეჭდება ერთ-ერთი ყველაზე გამორჩეულად კარგი და ძალიან მაღალი ხარისხის პროდუქცია. შემდეგ ესე იგი გავიდა 22 წელიწადი და მხოლოდ შემიძლია გულწრფელად თქვა, რომ ბატონი რეზო არის ძალიან კარგი პიროვნება, რომელთანაც მხოლოდ სიამოვნებად მუშაობ მასთან, აი სიამოვნებით ვაკეთებ ყველა საქმეს, რომელიც არ აცნეს და ესწრება ყველა გამოფენას და გამოფენაზე, ანუ სადაც წარმოდგენილი არის უახლესი ტექნოლოგიებით აღჭურვილი დანადგარები, ის ახდენს მე ამ დანადგარების ჩამოტანა საქართველოში და რომელიც მე უკვე ემსახურება ქართულ პოლიგრაფიას. ასევე მინდა აღვნიშნო, რომ Heidelberg-ი, ანუ გერმანული კომპანია Heidelberg და თვითონ კონცერნს აქვს თავისი ბაზა, სადაც მითითებული არის საიმედო კომპანიები, მათ შორის არის მოხდილი საქართველოსთან კომპანია რეზონი. თამამად შემიძლია ვთქვა, რომ ნებისმიერ სტამბაში, ნებისმიერ თქვა პოლიგრაფიულ კომპანიაში რომ იკითხოთ შპს რეზონის შესახებ, აბსოლუტურად ყველა ხოლოდადებით გეტყვით, ხოლოდ კარგს გეტყვით, იმიტომ რომ მას აქვს ძალიან დადებითი და კარგი რეპუტაცია ქართულ პოლიგრაფიაში. გამარჯობათ, როგორ გძანდებით, როგორ გიგითხოთ? სალამი, ანა როგორ ახლა? როგორ გიგითხოთ? ბავშვები როგორ არიან? სალამი, გამარჯობათ. ერთ-ერთ ბრალდებად კვანცაკველაძე რეზო რაზმაძეს მიუთითებს, თითქოს იგი მას სოფლელად მოიხსენიებდა. არადა, თავად რეზო რაზმაძე სოფლელია. იმავე დროს უდედმა ბავშვთა ინტერნატში აღიზარდა, სადაც დედამ უსახსრობის გამო მიაბარა. მისმა ცხოვრებამ მთლიანად გაჭირვებასა და შიმშილს შორის განვლო. დავიბადე 1958 წელს ქალაქ ჭიათურაში, სოფელ ეწერზე. მამა ადრე გარდამეცვალა, დედაჩემს ძალიან უჭირდა, ორი ძმანი ვიყავით ჩვენი გაზდა და მე მიმაბარეს თბილისის მუსიკალურ სკოლა ინტერნეტში. სადაც 9 წელი ვისწავლე. ბევრჯერ ყოფილა რომ მშიერს დამიძინია, ბევრჯერ ყოფილა რომ მშიერი ყოფილვარ. გაჭირვება გამოცდილი მაქვს ჩემ თავზე და როდესაც სკოლა დავამთავრე და ეს ფირმა შევქმენი, ყოველთვის ვცდილობდი რომ ადამიანებს დავხმარებოდი და თუ ვინმე რომელიმე ადამიანს უჭირს, ყოველთვის მინდა რომ დავეხმარო. თბილისის საქალაქო სასამართლოს მოსამართლე ლელაშ კუბულიანის მიერ გამოტანილი განაჩენი არის უკანონო, დაუსაბუთებელი, წინააღმდეგობრივი გამოკვლეულ მტკიცებულებებთან და ეფუძნება ეჭვებს, ვარაუდებს. რის გამოც იგი უნდა გაუქმდეს და სააპელაციო
სასოფლიო სასამართლომ რეზო რაზმაძის მიმართ გამამართლებელი განაჩენი უნდა გამოიტანოს. ტარიყოს ორმაგი გარკვეული აქმის უნარის საშუალებას იძლევა ეს კადრები 20 წამიანი ვერ გაიგებ რა ხდება ექსპერტმა ეს თავისი კვლევით და თავისი რაღაც დიდი გამოცდილებით რომელიც გააჩნია ეს ყველაფერი ჩაატარა და დაადგინა მოსამართლე იძახ მე არ მინდა და არ გავიზიარებ ამას რატო არ გაიზიარებ მიკერძოებულია დასკვნა მაშინ თუ იძახი რომ არ გავიზიარებ ექსპერტულ დასკვნას უნდა არსებობდეს ალტერნატიული ექსპერტიზა უნდა არსებობდეს რა სხვა იმე მტკიცებულება რომელთაც შენ არ გაიზიარებ ანუ როდესაც მოსამართლე ვერ იძახის რომ ექსპერტი მიკერძოებულია რამე დარღვევი ჩატარდა ექსპერტიზა არ რაიმე სხვა რაღაცა არსებობს ექსპერტული დასკვნა რომელთაც შენ არ ითვალისწინებ ეს იგი გამოდის რომ მიკერძოებულად არის ჩატარებული ყველაფერი ეს განხილვაც და განაჩენის გამოტანაც ერთადერთი მას აქვს დაფიქსირებული განაჩენში რომ მე ექსპერტიზის დასკვნას არ ვითვალისწინებ ნეიტრალური მოწმეების დასკვნას და როგორ არის ნეიტრალური მოწმე როდესაც დაფიქსირებულია საქმეში არსებული მტკიცებულებებით რომ ეს ორი ადამიანი არის მეგობარი გვანცაკველაძის როდესაც ეს ფაქტი მოხდა დატოვეს სამსახური თან რას ნიშნავს ეს ნეიტრალური მოწმე როგორ დაადგინა რომ ნეიტრალურია რატო არის მაგალითად ნეიტრალური მოწმე ეს ორი მოწმე და რატო არ არის ის ორი მოწმე რომელიც ლაპარაკობს რომლებმაც თვითხილველი გახდნენ ყველაფრისა რომლებმაც დააფიქსირეს ის პოზიცია რომ გვანცაკველაძესთვის არავის დარტყმა არ მიუყენებია რატომ ორი მოწმე აქით არის ორი მოწმე იქით არის და შენ მოსამართლე იძახი რომ არა მე ამას ვაკეთებ და თან არ ითვალისწინებ მოწმეები შეიძლება 1000 მოწმეც მოიყვანო მაგრამ ექსპერტულ დასკვნას არ იზიარებ და ეს ექსპერტულ დასკვნას არ იზიარებ და ექსპერტული დასკვნა მაღლა დგას ყოველგვარ მოწმეთა ჩვენებებზე იმიტომ რომ არავის არ უკითხია იქ პროცესზე მაგალითად არავის არ გამოუკვლევია გამოძიებაშიც და სასამართლოზე რამდენად ხედველობის უნარი როგორ ქონდათ მაგალითად იმ ორ მოწმეს რომელმაც დააფიქსირეს რომ ესე იგი დარტყმითი კონტაქტები მიაყენა არ ჩატარებულა საგამოძიებო ექსპერიმენტი მათი მეშვეობით იქნება მხარეს არ აქვს კარგი მხედველობა იმიტომ რომ ეს არც თუ ისე ახლოდან მოხდა ახლოს იყო ეს ყველაფერი ეს პროცესები როდესაც მოხდა ამიტომ მთელი რიგი მტკიცებულებები იქნა უგულებელყოფილი სასამართლოს მიერ სასამართლემ არ გაიზიარა სასამართლო სამედიცინო ექსპერტიზის დასკვნა ფონოსკოპიური ექსპერტიზის დასკვნა მოწმეთა ჩვენებები სასამართლოში არსებული საქმეში არსებული მტკიცებულებები და პლუს ფსიქოლოგიური ექსპერტიზის დასკვნა რომელშიც წერია რომ გვანცაკველაძე არის იმპულსური კონფლიქტური ვერ ეგუება გარკვეულ შენიშვნებს რაც საქმეშიც დაფიქსირდა იმიტომ რომ არც ერთი კონფლიქტი ამ ორგანიზაციაში ამ საწარმოში არ მომხდარა ერთადერთი კონფლიქტი მოხდა გვანცაკველაძესთან დაკავშირებით კომპანია რომელსაც 25 წელი ვაშენებდი მოინდომეს ერთი ხელის მოწვის უსმით ერთ წამში განადგურება პროვოკატორ გვანცაკველაძის ხელით არ ვიცი ეს იყო შურისძიება თუ კონკურენტი კომპანიის დასახული მიზანმიმართული მოქმედება მომიწვევს პროვოკაცია თითქოს ჩემ კომპანიაში დასაქმებულ თანამშრომელზე გვანცაკველაძეზე ვიძალადი მაგრამ არ მიძალადი არც სიტყვიერი შეურაცხყოფა არ ყოფილა და არც ფიზიკური დაპირისპირება არ ყოფილა აღარ ვიცი რა გავაკეთო როცა ვერც ექსპერტიზები ვერც სასამართლოში შენ სიმართლეს ვერ ადასტურებ მე და ჩემი მრავალი კოლეგა ვფიქრობთ საქართველოსდან ჩვენი ბიზნეს კომპანიების უცხოეთში გადატანას იქ სადაც დაუცველი ხარ პროვოკაციის სფერბლი არათუ მუშაობა ცხოვრებაც არ აქვს კანონი უნდა აღსრულდეს, თუნდაც სამყარო დაიქცეს. სწორედ ამ ძველ რომაულ მაქსიმზე იდგა იმდროინდელი მსოფლიოს უძლიერესი იმპერიის სიმტკიცე. მოგვიანებით კი ბრიტანელებმა შემოგთავაზეს უფრო ჰუმანური პრინციპი, რომლის თანახმადაც სახელმწიფო დგას არა სასჯელის სიმკაცრეზე, არამედ სამართლიანი სასჯელის გარტაულობაზე. ეს ნიშნავს, რომ ქვეყნის სტაბილურობის უმთავრესი გარანტია არის სამართლიანობის განცდა და კანონის გარდაუვალი აღსრულება. ჩემი მტერიც კი მეწოდება რა. ეს რა თქმა უნდა ცოდვაა და შესაძლებელია, იმიტომ არ იცის რას აკეთებს და არ ესმის რას ჩადის. სიმართლე გავს მზეს, რომელიც დიდხანს არ დაიმალება, ეს ყოველთვის გამოვა და გამოკაშკაშდება. იმედია, სამართალი იზეიმებს და რეზო რაზმაძე არ გახდება იმ 10,000-ობით მამაკაციდან კიდევ ერთი მათგანი, რომელიც დაუმსახურებლად გახდა მსხვერპლი, სუნდერული, ფსევდოფემინისტური დაჯგუფების.